მოგესალმებით. მოდით რამოდენიმე წუთი დავალოდოთ დანარჩენებს, სანამ შემოგვიერთებიან და შემდეგ დავიწყოთ. მაგრამ იმისთვის, რომ ეს პერიოდი არ მოვიწყინოთ, გაგიზიარებთ ჩემ ეკრანს, კითხვაში რომ მივიღოთ მონაწილეობა. წუთით. ძალიან მარტივი კითხვარი არის, რეალურად ერთი კითხვისგან შედგება. და ეს კითხვარი არის იმ თემების შესახებ, რომელიც თქვენთვის საინტერესოა. რა თქმა უნდა, ტესტირების გარშემო. ეს კითხვარი დაგვეხმარება, რომ მომავალში, როდესაც გავს ღონისძიებებზე ვიმუშავებთ, ეს თემები მოვიცვათ. ცხადია, ანონიმური არის, ძალიან მარტივი არის, შედიხართ menti.com-ზე, აწერია კიდევაც სლაიდზე, შეკავთ კოდი და ირჩევთ იმ თემას, რომელიც თქვენთვის არის საინტერესო. მომავალში კი შევეცდებით, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ ეს თემები და ამ თემების გარშემო ვიტრიალოთ. დავალოდებით თქვენს აქტიურობას, დროებით გაგეთიშებით და სულ რამოდენიმე წუთში ისევ დაგიბრუნდებით.
მოდით მაშინ დავიწყოთ ვებინარი. პირველ რიგში მადლობა აქტიურობისთვის, როცა აქტიურად ჩაგვერთეთ. მონიშნეთ თქვენთვის სასურველი თემა, მომავალ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად მომდევნო ღონისძიებებზე დავფაროთ. ხავე გავაზიარებ ეკრანს. მე ვარ ნათია სიდვილაძე, GeoSTQB-ის პრეზიდენტი და Exactpro-ის თბილისის ოფისის დირექტორი. პირველ რიგში მადლობა, რომ დღევანდელ დღეს ორშაბათს, ასე ძიმე დღეს თანაც ზაფხულში გადაწყვეტეთ, რომ საღამო ჩვენთან ერთად გაგეტარებინათ და იმედი მაქვს ის თემები, რასაც დღეს გავივლით, იქნება თქვენთვის ძალიან საინტერესო. ორიოდე სიტყვით ჩვენ შესახებ, GeoSTQB არის საერთაშორისო ტესტირების სერტიფიცირების გლობალური წარმომადგენლის ISTQB-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში. დაარსების დღიდან ჩვენ ვზრუნავთ, რომ პირველ რიგში ტესტერის პროფესია, როგორც ცნობადობის მხრივ გავზარდოთ მაქსიმალურად, მსგავს ღონისძიებებზე მუშაობთ, მომავალში უფრო მასშტაბური გვექნება, რა თქმა უნდა, ისევ საინტერესო თემებით, ახალი სპიკერებით, ახალი სახეებით. და იმედი მაქვს ერთადერთი, რომ ფიზიკური დასწრებით იქნება მომავალში შესაძლებელი. ასევე აქტუალურად მუშაობთ ტრენინგების მიმართულებით, რასაც მომავალში გავაჟღერებთ. აქტუალურად უზრუნველყოფთ, რომ გამოცდემა კარგად ჩაიაროს და ვინც არ არის საქმის სურში, კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ, რომ დღევანდელ დღეს უკვე რემოუთად სახლიდან დისტანციურად არის შესაძლებელი გამოცდის ჩაბარება. და მომავალში გვაქვს გეგმები ვითანამშრომლოთ უნივერსიტეტებთან, კომპანიებთან და ბევრი სხვა საინტერესო თემა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ტესტირების გარშემო. რაც შეეხება დღევანდელ ვებინარს, შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად საინტერესო და დღევანდელ რეალობაში აქტუალური თემები წამოგვეწია და იმედი მაქვს, რომ თქვენთვის იქნება საინტერესო. სანამ უშუალოდ დღევანდელი დღის განრიგზე გადავიდოდე, გაგაცნობ ზოგად წესებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ყველა ვართ მივწე გამოსვლის გარდა. შეეცადეთ ასევე, რომ კამერები არ ჩაგერთოთ, კარგი იქნება. ჩაწერა განხორციელდება და ეხლა ჩავთვალ ზუსტად ჩაწერაზე გავუშვებ ვებინარს. This conference will now be recorded. ასევე თვითონ რაც შეეხება შესვენებას, პრეზენტაციებს რაც შეეხება, შევეცდებით, რომ მაქსიმალურად დროულად მოგაწოდოთ ვებინარის დასრულების შემდეგ და შესვენებას რაც შეეხება, სამწუხაროდ ამ ვებინარზე არ გვექნება შესვენება, თუმცა იმედი მაქვს, რომ ყველა კომფორტულად ხართ მოწყობილი და თქვენთვის შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, სასურველ დროს მოიწყოთ თქვენი შესვენება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ საინტერესო თემებს არ გამოვაკლდებით. რაც შეეხება დღევანდელ განრიგს, ის შემდეგნაირად გამოიყურება. პირველი თემა იქნება ტესტირება Agile-ში, ზუსტად 1 წუთის შემდეგ გადავალ ამ თემაზე, გაგაცნობთ გამოსვლასაც. მომდევნო თემა იქნება იმ მნიშვნელოვანი თემაზე, რაც არის ტესტირების მომავალი. მესამე თემა იქნება ავტომატიზაციაზე, გადასვლა ავტომატიზაციაზე. ბოლო გამოსვლელი კი ისაუბრებს ქართულად, ალბათ თუ სწორად იქნება საიმედო ტესტირება, ესე რომ ვთქვათ. ბოლოს კი, ბოლო ნაწილი შევეცადეთ განსხვავებული ნაწილი ყოფილიყო. არა ისეთი, როგორც ვთქვათ, ადრე გქონია, ეს იქნება ვაკანსიების შესახებ. შევეცადეთ მაქსიმალურად, ეხლა ამჟამად რა ვაკანსიებიც არის ტესტირების მიმართულებით, ტესტერებისთვის. შესაბამისად, კომპანიის წარმომადგენლები გამოვლენ ისაუბრებენ თავით კომპანიაზე, პროექტზე და ცხადია ვაკანსიაზე თვითონ. იქიდან გამომდინარე, რომ დრო არის ძალიან შეზღუდული, ამიტომ შეეცადეთ მაქსიმალურად სწრაფად მოიწეროთ ჩატში, თუ კითხვები გექნებათ და ამ კითხვებს შემდეგ გავაჟღერებ და თითოეული კომპანიის წარმომადგენელი შეძლებს გიპასუხოთ. ასევე, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ თვითონ სლაიდიდანვე მოინიშნოთ საკონტაქტო და პირდაპირ უშუალოდ პირველად წყაროს დაეკონტაქტოთ მოგვიანებით. დავამატებ ერთ-ერთ წესს, რომელიც გამომჩა 2 წუთის წინ, თუ კითხვა გექნებათ უშუალოდ
პრეზენტაციის დროს ან თემასთან მიმართებაში ან ზოგადად კითხვა მოიწერეთ ჩატში და როგორც კი დასრულდება გამოსვლა, მე გავაჟღერებ თქვენ კითხვას და გამოსვლა შეძლებს რომ გიპასუხოთ. თუ მოხდება ისე რომ დროიდან გამო საკმაოდ ბევრი კითხვა იყო და პასუხი ვერ გავეცით, წერილობით ფორმაში კვლავ განვაგრძობთ რომ უპასუხოთ თქვენს კითხვებს. ეხლა კი დრო არის ალბათ რომ პირველ გამოსვლაზე გადავიდა, პირველ თემაზე, ეს არის ტესტირება Agile-ში. ზოგადად Agile არის ის თემა, რაც დღევანდელ რეალობაში არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური და საინტერესო თემა. არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში და ვნახოთ დღეს თინათინ ციrekidze რას მოგვიყვება. თინათინი არის GeoSTQB-ის ვიცე-პრეზიდენტი და Liberty Bank-ის QA მიმართულების ხელმძღვანელი. თინათინ, გთხოვთ ჩაგვერთე. მოგესალმებით. გამარჯობათ. შეიძლება ჩემი ეკრანი რა დავეშიარო? კი. საღამოშვიდობის ყველას მეც დიდ მადლობას გადაგიხდით თქვენი დროით გამოყოფისთვის და ჩვენი ვებინარის გაინტერესებისთვის. პირველ რიგში გაგეცნობით მოკლედ ჩემს შესახებ მოგიყვებით. მე ვარ თინათინ ციrekidze, პროგრამული უზრუნველყოფის ხარისხის მართვის სპეციალისტი და ამ პროფესიის გულშემატკივარი. მაქვს 3 წლიანი პრაქტიკული გამოცდილება სფეროში მუშაობის და ძალიან მინდა საქართველოში ამ პროფესიამ ფეხი მოიკიდოს და განვითარდეს და სწორედ ამ მიზანს უკავშირდება და ამ სურვილს ჩემი GeoSTQB-სთან თანამშრომლობა და ჩემ კოლეგებთან ერთად ვცდილობთ პოპულარიზაცია გავაკეთოთ პროფესიის როგორც პროგრამული უზრუნველყოფის ხარისხის მენეჯერის. პარალელურად მუშაობ Liberty Bank-ში პროგრამული უზრუნველყოფის ხარისხის მართვის მიმართულებით, ვეხმარები ამ კომპანიას სტანდარტების დაანერგვასა და განვითარებაში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო 4 წელია დაახლოებით ამ მიმართულებით მუშაობ. ასევე მინდა შევეხო ჩემს ესე ვთქვათ პრაქტიკულ გამოცდილებას, როგორც აღვნიშნე, დაახლოებით 13 წელია კონკრეტულად ამ მიმართულებით მუშაობ. მქონია გარკვეული ესე ვთქვათ შანსები, რომ სხვა მიმართულებით გამეგრძელებინა მუშაობა, მაგრამ ჩემთვის ეს პროფესია არის ესე ვთქვათ ის ადგილი, სადაც შემიძლია მუდმივად შევიძინო ახალი უნარები, მუდმივად დავისახო ახალი მიზნები და ესე ვთქვათ, გავიზარდე ჩემი мотиваცია. ყოველთვის მინდოდა გარკვეული ცოდნა მიმეღო, პრაქტიკული გამოცდილება გამეჯერებინა თეორიული ცოდნით და ყოველთვის ესე ვთქვათ, ვიყავი დაინტერესებული ამ მიმართულებით და ვეცნობოდი სხვადასხვა არტიკლებს, ვებინარებს და საბოლოოდ აღმოვაჩინე ISTQB, რომლის ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მიმართულება არის სერტიფიცირება პროგრამული უზრუნველყოფის ხარისხის გაუმჯობესების კუთხით და დავისახე მიზნად, რომ ეს პროგრამა შემესწავლა და საბოლოოდ ამიღო და ჩემი გამოცდილება პრაქტიკული შემეჯერებინა თეორიულ ცოდნასა და საკმაოდ დაფიქრებული აღმოჩნდა, მინდა გაგიზიაროთ ეს ჩემი გამოცდილება, რადგან ამ თქვა ნაბიჯის შემდეგ ჩემი საქმიანობა უფრო თქვა გახდა გადაწყვეტილებაზე ორიენტირებული და მივიღე გადაწყვეტილება, რომ ეს საქმიანობა უფრო ღრმად შემეწავლა, უფრო მეტი გამეგო სამომავლოდ ამ მიმართულებით და ესე ვთქვათ, შემოწა ძალიან დიდი мотиваცია, რასაც ვფიქრობ, ანუ გამომდის, რომ გავუზიარე ჩემი мотиваცია და ჩემი საქმისადმი სიყვარული და ინტერესი სხვებსაც. ასე პარალელურად დაინტერესებული ვარ Agile მიმართულების ესე ვთქვათ შესწავლასთან, როცა მაქვს დრო ვუთმობ ამ საკითხსაც და ბოლო ერთ-ერთი ჩემი ესე ვთქვათ შედეგი იყო product owner-ის საკად უფრო საფუძვლიანი და ღრმად შესწავლობ, უფრო ესეთ გამადგება ჩემს სამომავლო ესე ვთქვათ გეგმების განხორციელებაში. მოდით
დავიწყოთ, უფრო ესე ვთქვათ, შევეხოთ დღევანდელ ჩვენ თემას და მინდა განმარტო თუ რატომ ავირჩიე და რატომ მინდა გესაუბროთ დღეს ამ თემაზე, რომელსაც ტესტირება Agile-ში ქვია. ნუ ბევრი საუბრები არის ზოგადად Agile-თან მიმართებაში. საქართველოში ძალიან პოპულარულია ეს მიმართულება. ბევრ საუბრობენ პროექტები, როგორ გამოვიყენოთ Agile პროექტებში მართვაში, ზოგადად პროგრამული პროდუქტის შექმნაში და ესე როგორც ტესტირებაში, ესე კერძოდ არ არის ყოფილა აქ წარმოდგენილი ეს თემა და მეც მინდა რაღაცა სახელი დავარქვა ამ პროცესს. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში ზოგადად ტესტირების და პროგრამული უზრუნველყოფის ხარისხის მიმართულებით აქტივობა დაახლოებით ბოლო დაემთხვა Agile-ის, ესე ვთქვათ, შემოსვლას ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ესე ვთქვათ, ყოველდღიურ საქმიანობაში და რაღაცა ერთად წამოვიდა ეს ორი მიმართულება საქართველოში და რასაც ახლა მე დღეს ვისაუბრებ, უმეტესი შეიძლება თქვენი უმეტესი ნაწილისთვის იყოს ცნობილი ეს სტანდარტები და ეს დგომები, რადგან პროექტები ძირითადად ხშირ შემთხვევაში Agile სპეციფიკი და Agile მიდგომებით, ესე ვთქვათ, ვცდილობთ, რომ ესე ვთქვათ, განმოვითაროთ. მოგიყვებით დღეს ზუსტად რა თემებს შევეხები, საკმაოდ ბევრი ძალიან დიდი თემაა და გამიჭირდა ესე ზუსტად თემების შერჩევა და დაალაგება სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ დრო გვაქვს კონკრეტული გამოყოფილი დღევანდელი სესიისთვის და შევეცდები ნათელი მოფინო გარკვეული წარმოდგენა შეგექმნათ Agile ტესტირების შესახებ. ნუ თავიდან დავიწყებ თემა მოითხოვს რომ შევეხო ზოგადად რა არის Agile, რა პროცესია ეს Agile პროგრამული პროდუქტის შექმნაში, Agile development-ი, როგორ არის ესე ვთქვათ ადაპტირებული Agile-თან, რა პროცესია ზოგადად ტესტირება Agile-ში, Agile ტესტირების კონცეფცია, როგორ სტრატეგია, როგორია სქემა ტესტირება Agile-ში, Agile კვადრატს ეძახიან, ამ კონცეფციას ტესტების როლს და უნარებსაც შევეხები, აუცილებლად თუ რა როლი აქვს ტესტერს Agile-ში და რა უნარები არის საჭირო, რომ ადაპტირდეს Agile გუნდთან და საბოლოოდ შევაჯამებთ ჩვენ დღევანდელ საუბარს თუ რა წარმატების ფაქტორები არის, რა უნდა გავითვალისწინოთ, ზოგადად რომ ჩვენი ტესტირება და ჩვენი პროგრამული, ასე ვთქვათ, პროდუქტის ხარისხი იყოს ჩვენს მოთხოვნებთან შევაჯამებთ ჩვენს ასე ვთქვათ დღევანდელ საუბარს. მოდით დავიწყოთ თუ რა არის Agile დროს არ მოვანდამებ ამ საკითხზე საუბარს, რადგან ესე ვთქვათ ფართოდ არის განხილვა ამ თემის, უბრალოდ ჩემს აზრზე, ჩემს ესე ვთქვათ დამოკიდებულებას ვიტყვი ამ საკითხზე. Agile ეს არის უნარი ჩემის ესე ვთქვათ აზრით და შექმნებით, რომელიც გაძლევს საშუალებას მოახდინო რეაგირება ცვლილებებზე და მიიღო წარმატებული პროდუქტი ცვალებად გარემოში. ნუ განსაკუთრებით გამამეს პროდუქტები ზოგადად ახლა გამოიყენება სხვადასხვა მიმართულებით Agile მიდგომას იყენებენ როგორც აი მაგალითად ავტომანქანის შექმნის პროცესში, ასევე აგროწარმოებაში. ნუ ბოლო დროს გახდა ძალიან პოპულარული ტექნოლოგიები ყველა მიმართულებით, აი მაგალითად ბანკი უკვე ბანკი აღარ არის, ხო, ეს არის რაღაცა ციფრული ორგანიზაცია, სადაც ნუ ტექნოლოგიები მოწინავე, ასე ვთქვათ, მოწინავე პოზიციები უკავია და ამით მინდა ვთქვათ აღვნიშნო, რომ Agile სხვადასხვა სპეციფიკი და სხვადასხვა აი ეს mindset-ი, ეს მიდგომა ეფექტურია ნებისმიერი მიმართულებით. ნუ რა თქმა უნდა, მათ შორის Agile პროგრამული პროდუქტის შექმნის პროცესისთვის, ხო? მოდი ახლა წარმოგიდგინოთ ზოგადად როგორია Agile პროგრამული პროდუქტის შექმნაში. მოკლედ შევეხო ამ თემას.
Agile, ესე ვთქვათ, პროდუქტის, პროგრამული პროდუქტის შექმნის, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ნაწილი არის ადამიანები, ვინც ქმნის ამ პროდუქტს, ხო? Agile development-ში ადამიანები წარმოდგენილია, როგორც waterfall-ში იყო მაგალითად ერთ გუნდები, არამედ მრავალფუნქციური გუნდები, რომელსაც მრავალი სხვადასხვა მიმართულებით აქვს განვითარება და სწორედ ეს არის სპეციფიკა ზოგადად Agile development-ის ადამიანების თავმოყრის. ეს არის გუნდი, რომელიც იღწვის გარკვეული მიზნისკენ. აღნიშნავ რა მაგალითად მეთოდები და რა ჩარჩოები გამოიყენება Agile development-ში. ეს არის ძალიან, ესე ვთქვათ, ფართო თემა. უბრალოდ ზოგადად განვიხილავ და შევეხები ამ გუნდურობას, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი განსაზღვრელი ფაქტორი არის წარმატების და Agile-ობის ესე ვთქვათ, გუნდებს ამ ადამიანებს ვიყენებთ იმისთვის, რომ აღმოვაჩინოთ ის საუკეთესო საშუალება, ის საუკეთესო პროდუქტი, საუკეთესო ფუნქციონალი, რის გაკეთება ღირს. ანუ ჩვენი მიზანია შექმნათ საუკეთესო და კარგი პროდუქტი, რომელიც იქნება გამოყენებადი ხო? ამის შემდეგ ჩვენ ამ ჩვენს ესე ვთქვათ ამოცანას აღმოჩენილ საუკეთესო პროდუქტს ვანაწევრებთ ნაწილ, ასე ვთქვათ, ვყოფთ პრიორიტეტებად და ვიწყებთ iterაციული მეთოდებით ამ პროდუქტის შექმნას. ანუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ნაწილი არის Agile development-ის iterაციული მეთოდით პროდუქტის შექმნა. სწორედ ეს iterაციული პროცესი უნდა იყოს გაჯერებული კოდირების და ტესტირების თანამშრომლობით. ასევე მნიშვნელოვანია პროდუქტის შექმნა, ეს ღირებული პროდუქტის შექმნა, რომელიც ჩვენ თავიდანვე დავისახეთ მიზნად, იყოს ცვლილებებზე მორგებული. უნდა შექმნათ ისეთი პროდუქტი, რომ ნებისმიერ დროს ადამიან მომხმარებლის სურვილები დავაკმაყოფილოთ და ჩვენი მომხმარებელი იყოს საბოლოოდ კმაყოფილი. და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ანალიზი ჩვენი პროდუქტის შექმნის პროცესში. აუცილებლად უნდა ვიყოთ ორიენტირებული იმ ისეთ თუ როგორი პროდუქტი შევქმნით და დავაკვირდეთ, ესე ვთქვათ, ჩვენს ნამუშევარს თუ როგორ იქნება მომხმარებლისთვის მომხმარებლის მიერ გამოყენებული ჩვენს მიერ შექმნილი პროდუქტი. ესე ვთქვათ, მინდა შევაჯამო ის ღირებულებები და ის, ესე ვთქვათ, სპეციფიკა, რითაც ხდება, როგორც ხდება შემუშავა პროგრამული პროდუქტის. ეს არის გუნდურობა, ღირებული პროდუქტი და lesson learned ეძახენ, ანუ ანალიზი თუ იმის რა გავაკეთე და ამის შემდეგ ისევ პრაქტიკაში და შემდეგ iterაციაში გამოყენება. მოდით ახლა გადავიდეთ კონკრეტულად განვიხილეთ პროცესი ზოგადად როგორია პროდუქტის შექმნის Agile-ში და ახლა ეს როგორ არის მორგებული ტესტირება ამ პროდუქტის შექმნაში, რა პროცესია ტესტირება Agile-ში. ტესტირება Agile-ში არის პროდუქტის შესწავლის პროცესი თავისი ექსპერიმენტებით. ტესტირება ეს არის პროდუქტის გამოძიების პროცესი, რომელიც, ასე ვთქვათ, არის ჩვენი პროგრამის უკან. პროდუქტის klientemtan და დამკვეთთან ხშირი კომუნიკაციის პროცესი, რომლის მიზანია სწორი მოთხოვნის აღმოჩენა და სწორი პროდუქტის, ესე ვთქვათ, შექმნის სწორი მოთხოვნის მიღება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხარისხიანი პროგრამირების პროცესის მხარდაჭერა. ტესტირება Agile-ში წარმოდგენილი არის როგორც პროგრამირების, ესე ვთქვათ, გვერდითი პროცესი, რომელიც ხელს უწყობს ხარისხიანი პროგრამული პროდუქტის შექმნას, რათა იყოს ცვლილებებზე მორგებული და ცვლილებებზე ადაპტირებული პროდუქტი.
ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის ტესტირება ავტომატიზირებული თავიდანვე მოვიშოროთ რუტინული პროცესების ესე ვთქვათ წარმოება და ეს პროცესი მთლიანად მივანდოთ ავტომატიზაციას, რომ დავზოგოთ დრო და მეტი, ესე ვთქვათ, ჩვენი თავისუფალი ეს დრო დავუთმოთ სწორ და კრეატიული და მომხმარებლისთვის მორგებული პროდუქტის შექმნას. ასევე ტესტირება Agile-ში არის ხარბეზების პრევენცია და არა მხოლოდ ხარბეზების აღმოჩენაზე ორიენტირება. ესეც გამიზნულია მომხმარებლისთვის ნაკლები პრობლემების, ესე ვთქვათ, მიღებაში. ასევე პროდუქტის შექმნის ყველა ეტაპზე უნდა ვახორციელებდეთ ტესტირებას. ანუ ეს ეტაპები ჩვენ ვახსენეთ, ეს არის ანალიზი, წარმოება და მომხმარებლამდე მიწოდება. ყველა ეტაპში უნდა იყოს ტესტირება წარმოდგენილი, რათა ჩვენ საბოლოოდ უფრო ასე ვთქვათ მარტივად შევძლოთ სასურველი მიზნის მიღწევა. რომ შევჯამოთ ტესტირება Agile-ში, ეს არის პროდუქტის კვლევა მომხმარებლის კუთხით, რუტინული პროცესების ავტომატიზირება და ხარისხიანი პროგრამული, ესე ვთქვათ, პროცესის შემუშავება, ანუ მხარდაჭერა პროგრამული პროცესის წარმოებაში. მოდით ახლა რა პრინციპები არსებობს საკუთარ Agile, ესე ვთქვათ, მიდგომიდან გამომდინარე, რა პრინციპები შეიძლება, ესე ვთქვათ, გქონდეს Agile ტესტირებას პროდუქტის შექმნის პროცესში. ეს არის ვახსენე ხარისხის უზრუნველყოფა და არა ხარისხის ტესტირება, ხარისხის კონტროლი. მინდა აქ მცირე განმარტება გავაკეთო. ტესტირება და ხარისხის უზრუნველყოფა სტანდარტულად ეს ორი ტერმინი სხვადასხვა მნიშვნელობის ქვეტექსტს შეიცავს, თუმცა აი ზუსტად Agile-ში თავისი მიდგომებით ეს ორი ტერმინი აბსოლუტურად იდენტურდება. უბრალოდ მე ტერმინს როგორც ტესტირებას გამოვიყენებ, რადგან ცოტა მარტივად წარმოსათქმელია, ხარისხის უზრუნველყოფა ყოველ случае რომ ვიმეორო, ცოტა ესე ვთქვათ, ეს არის რთულია და ამიტომ ეს შეიძლება სინონიმებად აღვქვათ უკვე Agile-ში. Waterfall-ში, როდესაც ცალკე პროცესი იყო ტესტირება, აქ მოითხოვებოდა მხოლოდ ადამიანი და პროცესი, როგორც მხოლოდ რაც მოვითხოვე, ის არის თუ არა, რაც ესე ვთქვათ, რეალურად პროგრამის შემუშავების შემდეგ მოხდა. ანუ ეს იყო ჩვენს ასე ვთქვათ, წინა ცხოვრებაში. Agile-ში უკვე ეს პროცესი არის აბსოლუტურად შერწყმული ერთმანეთთან. და ხარისხის, ასე ვთქვათ, უზრუნველსაყოფად ხდება ტესტირების წარმოება. შემდეგ თემებში მე ცოტა უფრო დეტალურად განვიხილავ, რა პროცესები არის კიდევ ხარისხის უზრუნველყოფისთვის აუცილებელი პროგრამული პროდუქტის შექმნაში. შემდეგ პრინციპი ეს არის მუდმივი ტესტირება და არა დასასრულს, ესეც რა თქმა უნდა ნაცნობი მიდგომა. ტესტირება ყოველი ესე ვთქვათ აღსრულებული კოდი უნდა იტესტებოდეს, ან დეველოპერი და ტესტერი პარალელურად მუშაობდეს, ანუ რაც უფრო მალე მოვახდენთ ესე ვთქვათ პრობლემების აღმოჩენას, უფრო ესე ვთქვათ ჩვენთვის ნაკლებ დანახარჯს შეიცავს ეს პროცესი. ადრეული ფაზიდან ტესტირების ესე ვთქვათ წარმოება და არა დასასრულს, ესეც ერთ-ერთი პრინციპია აღნიშნე, რომ თავიდანვე პროდუქტის იდეიდან უნდა მოხდეს ჩართულობა ტესტერების, რადგან პროდუქტის შემქმნელი, მაგალითად ეს იქნება Agile-ში product owner-ი თუ business analytics-ი, განსხვავებული თვალით ორი ადამიანი აუცილებლად საჭიროა, განსხვავებული თვალით, თუნდაც ინფორმაციის კუთხით, ანუ თავიდანვე ერთი, ასე ვთქვათ,
ერთ ხაზზე სწორდებოდნენ და ეს ანალიტიკოსი აყალიბებს მოთხოვნას, სწორ მოთხოვნას, რომელშიც ეხმარება გამოცდილი ტესტერი და ნუ ტესტერი შემდეგ ამ ასე ვთქვათ მოთხოვნას უზრუნველყოფს სწორ ესე ვთქვათ ფუნქციონალურ პროდუქტად მიღებაში. ხარისხის პასუხისმგებლობა გუნდზე და არა მხოლოდ ტესტირებაზე Agile-ში მოგეხსენებათ ხარისხი ყველას პასუხისმგებლობა და ყველას მიზანია რომ შექმნათ ღირებული პროდუქტი. ამ თემასაც მოგვიანებით შევეხები უფრო ესე ვთქვათ ცოტა ფსლად. ხარისხი პასუხისმგებლობა გუნდის ყველა წევრის მიერ და არა კონკრეტული გუნდის მიერ. ადრე იყო ვახსენე გამოყოფილი ტესტირებისთვის მისვლელი გუნდები, რომელზეც მთლიანად იყო პასუხისმგებლობა დააკისრებული. თუ რამდენად ესე ვთქვათ სწორად და ხარისხერად ჩაატარებდნენ ტესტირებას. ეხლა ეს პროცესი არის მთლიან გუნდში გაშლილი და ყველა უნდა იყოს მოტივირებული, რომ საბოლოოდ მივიღოთ ხარისხიანი პროდუქტი. მაგალითად, თუ არის გუნდში პროგრამისტი, რომელსაც შეუძლია ტესტირების ავტომატიზირება, მან უნდა აიღოს თავის თავზე ეს პროცესი. მაგალითად, თუ არის გუნდში ისეთი ეს არის გამოცდილი ექსპერტი კონკრეტული პროდუქტის შექმნაში, ეს ადამიანი უნდა იყოს მithunili რომ მივიღოთ მომხმარებლისთვის საუკეთესო პროდუქტი, ანუ მომხმარებლის კუთხით მაქსიმალური ორიენტაცია. ასევე ტესტერმაც შეიძლება გვყავდეს ისეთი ესე ვთქვათ ხარისხის მართვის სპეციალისტი, ვისაც კოდირების უნარიც აქვს და ექსპერტი არის პროდუქტის სფეროში და პირიქით მოხდეს ესე ვთქვათ ამ უნარების გაზიარება და დაშიარება. რეგრესიული ტესტირების ავტომატიზირება და არა მანუალურად წარმოება, ესეც აღნიშნე უკვე ტექნიკური და API ტესტირების წარმოება და არა მხოლოდ user interface-ის დონეზე, ანუ სანამ მოხდება ფრონტის და ბექის ესე ვთქვათ ცალ-ცალკე წარმოების შემთხვევაში კომპონენტების ინტეგრაცია ძირითადად API ტესტებით უნდა მოხდეს, API ტესტებით შემოწმება თუ რამდენად ესე ვთქვათ ხარისხერად მოხდა კოდირების წარმოება, ექსპლორატორი ტესტირება და არა სკრიპტ ტესტირება. Agile-ში მთავარი მიდგომა ანუ არ არის დაგეგმარება, წინასწარ განსაზღვრული ტესტირების სცენარებით მიხედვით ტესტირება, აქ ესე ვთქვათ ერთ-ერთი მანუალური ტესტირების, ანუ არა ავტომატიზირებული ტესტირების პრინციპი არის ექსპლორატორი ტესტი, რომელიც საკმაოდ საინტერესო პროცესია. ჩვენ წარმოვიდიოთ დღევანდელი ბიზნეს ანალიტიკოსები, რაც აკეთებენ პროდუქტის შექმნისას, აი ძალიან მიახლოვებული არის ამ პროცესთან. ამ თემასაც ცოტა მოგვიანებით შევეხები, თუ რას გულისხმობს ეს მეთოდი. ანუ მომხმარებელთან ხშირი კომუნიკაცია და საჭიროებების ასე ვთქვათ მომხმარებელთან დამკვეთიდან გაგება და არა კონკრეტულად რაღაც წინასწარ შედგენილი დოკუმენტების მიხედვით შემდეგ ტესტირების წარმოება. ასევე მნიშვნელოვანია ერთი ფაქტორი, Agile ტესტირების ესე ვთქვათ პრინციპი მდგომარეობს, რომ დავწმუნდეთ პროგრამული უზრუნველყოფა სწორად იქნება ნაცვლად იმისთან, რომ დავწმუნდეთ რამდენად ფუჭდება. ანუ აქ ძირითადი აქცენტი უნდა იყოს, რომ ჩვენ შევქმნათ სწორი პროდუქტი, სწორად მომხმარებლისთვის სწორად გამოყენებადი და ნაკლები რო დავხარჯოთ მაგალითად ნაკლებ პრიორიტეტული кейსების წარმოებაში, რომელსაც როგორ გავაფუჭო პროგრამა, ეს მიდგომა და ეს ქვეტექსტი ცოტა ესე ვთქვათ მეტ დროს მოითხოვს და არ ესადაგება Agile გარემოს. და მუდმივი უკავშირი და ხარვეზების პრევენცია ვიდრე ხარვეზების აღმოჩენა, ესეც ესე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპია. მაქსიმალურად უნდა ვიყოთ ორიენტირებული განვითარებაზე და ვალიდური ფიჩერის ფუნქციონალის შექმნაზე, ვიდრე მხოლოდ კონცენტრირება რაღაცა ბაგების აღმოჩენაზე. მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე.
ეს არის agile ტესტირების კონცეფცია. უკაცრავად თუ რა სტრატეგია უნდა გამოვიყენოთ, როგორ არის წარმოდგენილი, როგორ არის ჩაშენებული, მაგალითად, agile ტესტირება პროგრამული უზრუნველყოფის შექმნის პროცესში. ანუ პროგრამულ უზრუნველყოფას ჩვენ ქმნით ბიზნესისთვის, ხო? გვაქვს ეს პროდუქტი ტექნიკურად გასაკეთებელი, შესაქმნელი პროგრამა და ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ბიზნესისთვის საჭირო. ანუ ბიზნეს ჭირდება, რომ დავეხმაროთ ღირებული პროდუქტის შექმნაში, ხო? და როგორ უნდა გავაკეთოს ეს ეფექტურად, ეს არის ჩვენი ამოცანა. აქ როგორც ხედავთ, წარმოდგენილია ტესტირება technology facing და business facing. ასევე ტესტირება თავიდან აღნიშნე, ეს არის წარმოდგენილი agile-ში როგორც development-ის მხარდაჭერა და პროგრამის გაკრიტიკება. ეს არის 4 კვადრატი, ამ 4 კვადრატს თავისი მიზნობრიობა გააჩნია და მე ახლა შევეცდები აგიხსნათ თუ რა მიზნობრიები აქვს თითოეულ კვადრატს და რამ შემთხვევაში შეგვიძლია შემდეგ გამოვიყენოთ. ეს არ არის რაღაცა თანმიმდევრობითი პროცესი, რომ ერთი ან ეს უბრალოდ სახელი არის კვადრატი 1, კვადრატი 2, კვადრატი 3, კვადრატი 4. ჩვენ შეიძლება საერთოდ აქედან მხოლოდ 2 კვადრატი გამოვიყენოთ. ჩვენი ეს არ არის განსაზღვრული წესი, უბრალოდ ეს არის სტრატეგია, რომელიც უნდა მოვარგოთ ჩვენ პროცესს, ხო? პირველ კვადრატში აქ კარგად არის ეს სურათი ძალიან მომეწონა, რომ ამზადებდი ამ პრეზენტაციას. ტესტირების პირამიდა და ტესტირების კვადრატი ერთმანეთთან შერწყმული. ნახეთ, ეხლა განვიხილავ QA კვადრატ პირველს, რომლის მიზანია ხარისხიანი პროგრამირება შექმნათ, დავწეროთ ხარისხიანი პროგრამული კოდი, ხო? ზუსტად აი ნახეთ, აქ მოქცეული არის სერვისი და unit ტესტირება, ანუ ეს პირველი ორი დონე უნდა იყოს წარმოდგენილი მხოლოდ ზუსტად აი unit ტესტირება, ანუ ხარისხიანი პროდუქტის შემუშავება, სწორედ ეს ადაგება ამ ჩვენ სქემას. ანუ ამ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ unit ტესტირება, რომელიც რაღაცა განსაზღვრული პროცესია ჩვენს მიერ დაწერილი output-ების თვითონ პროგრამული კოდივე ამოწმებს, როგორია სწორი ფუნქციონალი. ასევე ფართოდ გამოიყენება თვითონ development-ის პროცესში, test driven development და behavior driven development-ი. ანუ თვითონ პროგრამისტი, რომელიც ქმნის პროდუქტს, წერს თანმიმდევრობით ნაბიჯებს, use case მიდგომასაც ეძახიან. ტესტირებაში რატო გამოიყენება, ამას ცოტა მოგვიანებით გეტყვით. კოდის საერთო სტილის შემუშავება, ანუ ხარისხიანი პროგრამული კოდის შემუშავებისთვის რა, ასე ვთქვათ, წესები არის საჭირო. შევეცდები ეს დავასახელო და გაგიზიაროთ. მნიშვნელოვანია ასევე peer programming მეთოდი, ანუ review ერთმანეთის კოდის მიერ, ერთ პროგრამისტმა დაწერა კოდი, მეორემ ასე ვთქვათ შეუსწორა. build-ის ავტომატიზირება, ჩვენი პროგრამული პროდუქტი მარტივად იყოს ინტეგრირებული, მარტივად იყოს მიწოდებული გრუბითაც სატესტო გარემოში. კოდის რეფაქტორინგი და ბაგების წარმოების გამოძიება, ეს არის ერთ-ერთი, მარტო ხარისხიანი კოდის შემუშავების პროცესისთვის არ არის მხოლოდ, რა თქმა უნდა, ყველა პროცესში არის ანალიზი და შენ გამოცდილებაზე, ასე ვთქვათ, შენი გამოცდილების შეფასება. unit ტესტირება, test driven development-ი, API ტესტები არის ის მიდგომები და ის მეთოდები, რომელიც უზრუნველყოფს ხარისხიან კოდს. სწორედ ეს არის უნდა შექმნათ ფუნდამენტი, რომ ამ ფუნდამენტზე, ხარისხიან ფუნდამენტზე დავაშენოთ, ასე ვთქვათ, სასურველი პროდუქტი. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ცოტა მეტიც არის მოვაჭირდება და ძირითადად პრაქტიკაში ნაკლებად გამოიყენება ხოლმე ეს მიდგომები, იმიტომ რომ developers ხშირად ეზარებათ ხოლმე
ამ სახით პროდუქტის შექმნა, თუმცა თუ ამ მიზანს ჩვენ დავისახავთ, გაცილებით ესე ვთქვათ, უფრო მოქნილ და სასურველ პროცესს მივიღებთ. თუმცა საკმაოდ ცოტა რთულია პრაქტიკაში ამის გაკეთება და მე რა გამოცდილებაც მაქვს გარემო ძალიან ცოტა იყენებს პრაქტიკაში ამ მიდგომებს. ნუ Q2 ესე ვთქვათ კვადრატის მიზანი არის ჩვენს მიერ შექმნილი პროდუქტი, კოდი იყოს გატესტვადი, ანუ development გარემოში გამოწდა მაქსიმალურად, რომ ფუნქციონალი სანამ ჩვენ დამკვეთს მივუტანთ, იყოს ესე ვთქვათ სრულყოფილი და ესე ვთქვათ რაც იყო ჩაფიქრებული და მოთხოვნილი მაქსიმალურად შემუშავებული და ესე ვთქვათ წარმოგული ამ პროცესში ასევე შედის სატესტო ინფრასტრუქტურის მომზადებაც, პროდუქტის გატესტვადობის უზრუნველყოფა, ეს რა თქმა უნდა კოდის წერის პარალელურად უნდა მოხდეს, დეველოპერებთან ერთად დაწერილი კოდის ტესტირება, ესეც უკვე აღვნიშნე, რისკების იდენტიფიცირება, ტესტირების დროს მოსალოდნელი შეფერხებების აღბურთვა და პროდუქტის ცვლილებისას შეფერხებების აღბურთვა. ეს პირდაპირ კავშირში არის მაგალითად Q1 პროცესთან, სადაც მაქსიმალურად ცვლილებებზე მოქნილი პროდუქტი ესე ვთქვათ შემუშავება უნდა მოხდეს. Q3 ეს არის პროცესი, როდესაც ხდება სწორი პროდუქტის აღმოჩენა და მიღება. ანუ მაქსიმალურად ორიენტირებულია ბიზნეს უნარების მქონე დომეინ ექსპერტები არიან ძირითადად ჩართული ამ სახის ესე ვთქვათ ტესტირებაში. როგორც პროდუქტის იდეის შემუშავების პროცესში, ასევე უკვე acceptance ტესტირების დონეზეც და ნუ Q4 სტრატეგია ეს არის ცალკე გამოტანილი არაფუნქციონალური ტესტირება, რომელიც ერთ-ერთი ნაწილია მაგალითად ჩვენი ხარისხიანი პროგრამული პროდუქტის შექმნაში. ეს იყო ნუ ძირითადად ამ საკითხთან დაკავშირებით რაც მინდოდა მოდი რომ შევაჭამოთ რა არის ამის ეფექტი ასე რომ ვთქვათ ამ მიდგომის ეფექტი მაგალითად ჩვენ თუ დავისახავთ მიზნად და შევქმნით ხარისხიან clean codes უფრო მეტ დროს დავუთმობთ ექსპლორატორი ტესტირებას და უფრო მეტ დროს დავუთმობთ მაგალითად მომხმარებლის კუთხით პროდუქტის შემუშავებას და ეს გვაძლევს რა თქმა უნდა საშუალებას რომ მომხმარებლისთვის ღირებული პროდუქტის შექმნათ და ნუ სატესტო ანუ Q3, Q2 და Q4 პროდუქტიც გვაძლევს საშუალებას რომ მალე აღმოვაჩინოთ პრობლემები, რაც შეიძლება ნუ პროდუქტის გაშვებამდე, რეალურ გარემოში გაშვებამდე მოხდეს. ძირითადად აი ეს ავტომატური ტესტირების პირამიდა ზუსტად ესადაგება ამ კონცეფციას, ანუ Q1 და Q2 ესე ვთქვათ პროცესის ავტომატიზირება არის მიზანშეწონილი თქვით ვახსენეთ unit ტესტები და test driven development-ი, ასევე API ტესტის ავტომატიზირება, user interface ტესტირების ავტომატიზირება. ანუ ეს ორი ვთქვათ მიმართულება შეიძლება ავტომატური ტესტირების ასე ვთქვათ ობიექტი იყოს. შემდეგი მე ხო აქ ცალკე მქონდა გამოტანილი
ბიზნესზე ორიენტირებული მიდგომები ტესტირებაში რა შეიძლება გამოვიყენოთ, ეს არის ექსპლორატორი ტესტირება, error guessing ტესტირება და risk based ტესტირება. აი ექსპლორატორი ტესტირება იმდენად ფართო პროცესია, აბსოლუტურად მოიცავს error guessing-ს და risk based-ს, თუმცა კერძო შემთხვევაში და კონკრეტულ პროდუქტზე შეიძლება ცალ-ცალკე გამოყენება. ექსპლორატორი ტესტირება მოკლედ რომ აგიხსნათ, ეს არის პროდუქტის თქვათ პროდუქტის გამოცდა, პროდუქტის შესწავლა, რომელიც კონკრეტულ დროზე არის ორიენტირებული, ეს არის მნიშვნელოვანი, აქ იმიტომ რომ Agile-ში ყველაფერი რაღაცა მოკლე დროში ხდება და აი ამ დროში ზუსტად მორგებული არის ეს Agile-ს ესადაგება ზუსტად ამ ტესტირების კონცეფცია, ეს საკმაოდ დიდი თემა და დღეს ესე მხოლოდ ამით შემოვიფარგლები, შევეცდები შემდეგ შეხვედრებზე უფრო ფართოდ გააგაცნოთ თუ რას ნიშნავს ექსპლორატორი ტესტირება. ეს არის ტესტირება ტესტ кейსების გარეშე კონკრეტულ დროში, რომელიც დაფუძნებულია მთლიანად იმ ადამიანის უნარებზე და იმ ადამიანის გამოცდილებაზე, ვინც ამ ტიპის ტესტირებას აწარმოებს. და ეს არის ამ ტესტირების მიზანი არის ხარისხიანი და მომხმარებელზე ორიენტირებული პროდუქტის შექმნა. ნუ მეორე ტექნიკური მიდგომები ვისაუბრე უკვე, ეს არის პროგრამული პროდუქტის, ანუ პროგრამირების მეთოდები, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ავახსენე პრაქტიკაში ცოტა რთულია ამ დეველოპმენტის წარმოება, ძირითადად ავტომატური ტესტირების შემუშავის პროცესში გამოიყენებენ ამ მიდგომებს და ამ ტიპის ტესტირებებს ამ ტიპის ტესტირებით, ანუ behavior driven development-ი, test-driven development-ი, ეს არის scripting-ი და behavior driven development-ი უფრო ასე ვთქვათ, მარტივად რომ ვთქვათ, ისეთი ადამიანების მიერ შეიძლება იყოს შემუშავებული, ამას კონკრეტული ჩარჩოები აქვს, სადაც ამ ტიპის ტესტები იწერება, ანუ აქ კოდირების ცოდნა ნაკლებად არის საჭირო, კონკრეტული სინტაქსით ხდება მომხმარებლის და სისტემის და ასე ვთქვათ, მომხმარებლის кейსების იდენტიფიცირება. მოდით ახლა შევეხოთ ტესტერი როგორ არის, ასე ვთქვათ, Agile გუნდში, Agile development გუნდში წარმოდგენილი რა მოვალეობები, რა ფუნქციები და რა უნარები უნდა ქონდეს ამ ტიპის, ასე ვთქვათ, წევრს. მნიშვნელოვანი აღინიშნავს, რომ Agile პროექტში ტესტერები არ უნდა იყვნენ მხოლოდ ორიენტირებული მხოლოდ პროდუქტის, ასე ვთქვათ, პროდუქტის ხარვეზების აღმოჩენაზე ორიენტირებული, არამედ აქცენტი დიდწილად მოკეთებოდეს პროცესების გაუმჯობესებაზე და დეფექტების თავიდან აცილებაზე. ანუ ხარისხიან, ანუ რას ნიშნავს ხარისხიანობა პროგრამული პროდუქტის შექმნის პროცესში? ეს არის continuous integration-ი, automation build-ი, configuration management-ი, ეფექტური სატესტო გარემო და release management-ი. აი პროცესებია, რომლებშიც ტესტერი დიდ როლს უნდა თამაშობდეს, რათა ეს პროცესები იყოს, ესე ვთქვათ, შემუშავებული პროგრამული პროდუქტის შექმნის პროცესში და უნდა ზრუნავდეს ამ, ესე ვთქვათ, პროცესების შემუშავებაზე და განვითარებაზე. ასევე ტესტერები იღებენ, ესე ვთქვათ, კლიენტის სახელით იცავენ ხარისხს და ეხმარებიან ბიზნესს სასურველი, ესე ვთქვათ, values მიღებაში. ასევე ტესტერს აქვს დამაკავშირებელი როლი, აქვს შუამავალია პროდუქტის შექმნელსა და დეველოპერს შორის. ასევე აქ მინდა შევეხო ზოგადად როგორც როლს Agile ტესტირებაში, ეს ძალიან პირობითია, რადგან ყველა აღნიშნე ბერჯელ ხარისხი, ყველას პასუხისმგებლობა აი პირობითად. მაგალითად, თუ არ მეკარე არ შემიძლია გოლის გატანა, რა თქმა უნდა შემიძლია, ხო? თუ გუნდს სჭირდება, უნდა გამოვიდა კარიდან და გავიტანო გოლი, მაგრამ ეს არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს გააზრებული და ჩემს ასე
ვთქვათ, მოვალეობასთან შესაბამისი, ხო? ისე დროს არ უნდა გავაკეთო, როცა მაგალითად შეტევაზე მოდის მოწინააღმდეგე. პირობითად სტაჟიორს, რაღაცა ჯუნიორ სპეციალისტს არ შეუძლია მივიდეს და CEO-ს რაღაცა გაუმჯობესება შესთავაზოს, რაღაც ახალი იდეა შესთავაზოს, რომელიც პროცესს გაუმჯობესებს. ბოდიში დიასახლეზე ვსაუბრობ, ხო? როგორი შეიძლება იყოს მაგალითად როგორ შეიძლება იდგას რაღაცა ყვავილი ამ მხარეს თუ იმ მხარეს. თავისი იდეები ყველა ადამიანს აქვს უნარი გარკვეული მიმართულებით გამოამჟღავნოს თავისი აზრები და ეს არ არის დოგმა agile development-ში. ეს არის პირობითი როლები, რომელიც საჭიროა ხოლმე პროცესების სამართავად. და აი აქაც ზუსტად ტესტირების მიმართულებით გადმოვიტან ამ ესე ვთქვათ ალეგორიას. თუ შეუძლია დეველოპერს ავტომატური ტესტირების წარმოება, მან უნდა გამოთქვას ესე ვთქვათ მზაობა ამ პროცესში ჩართულობის, ან პირიქით შემდეგ უნარებს შევეხები ტესტერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია agile development-ში ამ უნარების ათვისება და უნარების სწავლება. ანუ ტესტერის როლი დავუბრუნდეთ ამ თემას. საერთო ხარისხის სტანდარტების შემუშავებაზე ვისაუბრე. სატესტო გარემოს უნარიანობა, რადგან ეს ერთ-ერთი ყველაზე საკვებელო საკითხია ხოლმე ეფექტური ტესტირების წარმოებისთვის. ანუ ამაზე ორიენტირებული უნდა იყოს აუცილებლად და მისი პასუხისმგებლობა პირდაპირ სატესტო გარემოს უნარიანობა, შემუშავებული პროდუქტის მზაობის განსაზღვრა. ანუ ეს რას ნიშნავს? ანუ რილიზი უნდა იყოს თუ არა რეალურ გარემოში გადატანილი, ანუ ესადაგება თუ არა იმ კრიტერიუმს, რაც თავიდან ეს მაგალითად პირობითად სპრინტის დაგეგმვის დროს იყო შემუშავებული და დაწესებული, მაგალითად definition of done არის თუ არა შესრულებული, რაღაცა კონკრეტული ბაგები რაოდენობა ესადაგება თუ არა იმ ჩვენს მიზნებს, რაც თავიდან ქონდა დასახული. აი ამ კუთხით ტესტერი არის ესე ვთქვათ პასუხისმგებელი პროგრამული პროდუქტის შემუშავების პროცესში. ტესტირების ავტომატიზირება, რა თქმა უნდა, ერთი მთავარი როლი არის ტესტერის agile გუნდში და agile development-ში. მგონი ის ყველა როლი და ყველა პასუხისმგებლობა აღნიშნე. აი ხა ასევე შევეხები უნარებს, თუ რა უნარები მჭირდება იმისთვის, რომ ვიყო ესე ვთქვათ დამხმარე და ჩემი ესე ვთქვათ agile გუნდში ყოფნა იყოს ღირებული. ეს არის რა თქმა უნდა პირველი პროგრამირება, რომელიც მე თვითონვე მეხმარება უფრო გავიმარტივო საქმე და სხვა ანუ არ თხოვო ყოველთვის პროგრამული ესე ვთქვათ პროგრამული უნარების საჭიროების შემთხვევაში მაგალითად პროგრამის დახმარება. ეს არის წარმოედგინეთ პროცესი, როცა გინდა სანადიროს წასვლა და არ გყავს ჯიპი და მეგობარს თხოვ რომ გათხოვოს, ხო, რამდენჯერაც დაგჭირდება. მაშინ აქ ორი ესე ვთქვათ არჩევანია. თუ გინდა რომ იყო ტესტერი და არ გინდა რომ ისწავლო ესე ვთქვათ კოდირება, მაშინ უნდა ისწავლო როგორ უნდა თხოვო დახმარება ყოველწუთიერად შენი საქმის ესე ვთქვათ განსაკეთებლად უნდა პროგრამის ან სხვა მსგავსი უნარების მცოდნე ადამიანს, ხო? აქ ასევე შენ აფასებ თუ რა ხელშეშმა არის ეს პროცესი და პირველ რიგში რა თქმა უნდა გეხმარება ეფექტურად ბაგების აღმოჩენაში და ავტომატური ტესტირების სკრიპტის შედგენაში. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პროდუქტის სფერო, რამდენად კარგად იცი, ანუ ექსპლორატორი ტესტირება ვახსენე. ექსპლორატორი ტესტირების ესე ვთქვათ წარმოებელი არის ზუსტად ეს ადამიანი, რომელიც არის ექსპერტი იმ სფეროში, მაგრამ ეს არ ნიშნავს ექსპლორატორი ტესტერმა თუნდაც არ უნდა იცოდეს პროგრამული კოდის წერის სპეციფიკა. ეს პირდაპირ კავშირში არის მის ეფექტურობასთან, მან უნდა აღმოაჩინოს რაღაცა წინასწარ შედგენილი დოკუმენტის გარეშე თუ რა ფუნქციონალი და რა
რა პროდუქტი უნდა იყოს საბოლოოდ მიღწეული, ხო? და ასევე შესთავაზოს გაუმჯობესება და გადაწყვეტილება და არა მხოლოდ რაღაცა ორიენტირება, რომ გააკრიტიკოს პროდუქტი და აღმოაჩინოს მხოლოდ ხარვეზები. ასევე მნიშვნელოვანია იცოდეს ტესტირების შემუშავების მეთოდებიც, რადგან ეს ერთ-ერთი ეფექტურობას ხელს უწყობს მეთოდებს გულისხმობ, მაგალითად, აქ არ არის აკრძალული black box ტესტირების მეთოდების გამოყენება, თუ რა თქმა უნდა საჭირო კონკრეტულ მომენტში და კონკრეტულ პროცესში ამ მეთოდების გამოყენება ეს პირიქით არის დიდი, ესე ვთქვათ, პლუსი ტესტერისთვის, ვინც ეხმარება გუნდს ამ მიმართულებით. მეთქით ახლა კონკრეტულად მინდა ესე ვთქვათ, გამეხლა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან აქტუალურია ზოგადად ერთ-ერთი ღონისძიება Agile development-ში მეთოდი Scrum-ის არის არტეფაქტის სპრინტი და სპრინტში როგორია მაგალითად ტესტირების როლი და აქტივობა, მინდა მაგალითად მოგიყვანოთ ეს პროცესი ტესტერს სპრინტის შემუშავების პროცესში, სპრინტის იტერაციის წარმოების პროცესში აქვს შემდეგი, ესე ვთქვათ, როლი და საქმიანობა. აწარმოებს ექსპლორატორი ტესტირებას მიმდინარე სპრინტის, ასევე აუცილებლად ეცნობა შემდეგ სპრინტში შემავალი სწორებს და უკეთებს ანალიზს და სთავაზობს გაუმჯობესების, ესე ვთქვათ, საკითხებს. ასევე აწარმოებს წინა სპრინტის იმპაქტ ანალიზს, რათა შეეძლოს გაუმჯობესება თავისი საქმიანობის შემდეგან მიმდინარე სპრინტში. წინა სპრინტის საკითხების დასრულება ხშირად არის ხოლმე იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან შემჭიდროვებულია ხოლმე ვადაში და სწრაფად გვინდა კონკრეტული პროდუქტის შექმნა. უმეტეს შემთხვევაში ეს არის სტანდარტულად 2 კვირა და მაქსიმუმ თვე. ხდება ხოლმე, რომ ვერ ვასწრებთ ერთ სპრინტში, შეიძლება ეს აუცილებლად იქნება ისეთი საკითხი, რომელიც არ იყო ძალიან პრიორიტეტული, თორემ ძალიან პრიორიტეტული საკითხები აუცილებლად სპრინტის დასრულებისთანავე უნდა იყოს გაშვებული, ხო? ხდება ხოლმე წინა სპრინტის საკითხები, ბრუნდება ბეკლოგში და შემდეგ სპრინტ ბეკლოგში და ასეთ საკითხებს ორიენტირება და სპრინტის რეგრესიული ტესტირების ავტომატიზირება. ეხლა თქვენ ალბათ გაგიჭებათ კითხვა, რომ რამდენად შესაძლებელი ერთ ადამიანმა ეს ყველაფერი აკეთოს, ხო? ალბათ ძალიან ძნელი წარმოსადგენია, თუმცა ეს კომპეტენციები უნდა იყოს მართული და წინასწარ, ასე ვთქვათ, განსაზღვრული. იდეალურია, რომ ერთ ადამიანს ჰქონდეს ეს ორივე კომპეტენცია, მაგალითად, ექსპლორატორი ტესტირების წარმოებას, ავტომატური ტესტირების წარმოებას, თუმცა მე ვფიქრობ, დროში ნაკლებად იქნება შესაძლებელი ორივე საქმე ერთად აკეთოს. თუმცა შესაძლებელია აი პრაქტიკულად ეს როგორ შეიძლება ვაწარმოოთ. მაგალითად, წინა სპრინტი, ანუ ავტომატური ტესტირება თან უნდა მისდევს ავტომატური ტესტირების ესე ვთქვათ ეფექტურობა არის ის რომ ასე ვთქვათ ბილდის დანერგვისას მაქსიმალურად შევამსუბუქოთ რეგრესული ესე ვთქვათ ტესტირების პროცესი, ხო? იდეალური არის რომ ერთი ადამიანის მიერ ხდებოდეს მაგალითად თუ მე დღე ამ სპრინტში ვაკეთებ მიმდინარე სპრინტის წარმოებას მიმდინარე ახალი ფიჩერის ტესტირებას და შემდეგ სპრინტში ვაკეთებდე იგივე საკითხზე ავტომატურ ტესტს. ეს არის ესე ვთქვათ ესე წარმომიდგენია იდეალური ესე ვთქვათ რადგან ხშირ შემთხვევაში ახლა სტრატეგია ზოგადად ეს პროცესების როგორ შეიძლება ავტომატური ტესტირების და მანუალური ტესტირების თუნდაც ან კომპეტენციის ჭრილში ან პროცესების ჭრილში შერწყმა ძალიან ესე ვთქვათ ცოტა ხილვის საგანია და გაგიზიაროთ ესე ვთქვათ ჩემი წარმოდგენა ამ საკითხზე.
თუ ავტომატურ ტესტირებას მივანდავთ მაგალითად ისეთ გუნდს, რომელმაც არ იცის რა პროდუქტი იქმნება და მხოლოდ ანუ მე ამ პროცესს გულისხმობ თუ ეს არ არის test-driven development მაგალითად როცა ტესტირების დროს ხდება ავტომატიზირება ხო ცოტა რთულია მეტი დრო იხარჯება პროდუქტის შესწავლაზე და იმ ადამიანს რომელმაც იცის ანუ გატესტილი აქვს პროდუქტი მანუალურად და ესე ვთქვათ ფუნქციონალს კარგად იცის და ექსპერტია და ანუ ყველანაირად გამოცდილია მის ხელში ეს პროდუქტი ძალიან ანუ დაახლოებით 40% დროს ხარჯავ ამ მიდგომით ასე ვთქვათ საქმის წარმოებისას და მოკლედ იდეალურია რომ ერთმა ტესტერმა შეძლოს ორივე ტიპის უნარის წარმოება და ეს კიდევ დიდი პლუსია იმ ადამიანებისთვის ვინც უშუალოდ პროცესში ჩართული და ვინც არის ამ საქმის მკეთებელი გარკვეული ჩელენჯია ხო ამ კუთხით კარგით, მოდი რა შევაჯამოთ ზოგადად რა წარმატების ფაქტორები არის ეს წარმატებული agile ტესტირებისთვის რა უნდა გავითვალისწინოთ. ეს არის უდაოდ გუნდურობა, ამას ბევრი ვისაუბრე, რა პლუსები აქვს მაგალითად გუნდურობას agile ტესტირების დროს. agile პრინციპების დაცვა, რეგრესიული ტესტირების ავტომატიზაცია, უკავშირის გაცემა და მიღება, ხარისხენობაზე ზრუნვა პროდუქტის იდეიდან ანუ აი ეს არის ესე ვთქვათ ვფიქრობ ერთ-ერთი key ფაქტორი, რაზეც ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ, ანუ ეს დავისახოთ მისნაც რომ ფუნდამენტი შევქმნათ ხარისხიანი continuous integration იქნება თუ build up automation თავისი ყველა პროცესით. ხშირი კავშირი მომხმარებელთან და დამკვეთთან და სტრატეგიული მიდგომა და არა უმნიშვნელო დეტალებზე ფოკუსირება. ანუ ფართო სურათით დანახვა ნებისმიერი ახალი ფუნქციონალის და არა მხოლოდ რაღაცა ეს უნდა გავაკეთო და всё. ანუ გრძელვადიანი მიდგომით საქმის კეთება, აი ესე მოკლედ რომ გადმოვწე. ესე ვთქვათ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი და გამოხატულება წარმატებული agile ტესტირების ესე ვთქვათ პროცესში. და მოკლედ ბოლოს მინდა ასე ვთქვათ შევაჯამო რომ როგორც ხედავთ საკმაოდ ასე ვთქვათ საინტერესო და ასე ვთქვათ challenging პროცესი არის ტესტირება agile-ში, რომელიც ძირითადად წარმოდგენილია როგორც ბიზნესის ასე ვთქვათ მხარდამჭერი, ასევე დეველოპმენტის მხარდამჭერი, ხო? იმ ადამიანს, ვინც აირჩევს ამ საქმიანობის გაკეთებას, საკმაოდ ფართო ესე ვთქვათ არეალი აქვს განვითარების და წინსვლის და ეს ძალიან საინტერესოა ამ კუთხით. ну ეს მეთოდა ძირითადად რაც გამეზიარებინა ამ თემასთან დაკავშირებით დღევანდელ სესიაზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, საკმაოდ გადავაჭარბე მე მგონი ჩემს დროს, რაც ქონდა გამოყოფილი და შევეცდები, ესე ვთქვათ, რამოდენიმე კითხვას უპასუხო. თუ შეგეცდები. პირველ რიგში დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან ბევრ თემას შევეხეთ. დარწმუნებული ვარ თითოეული თემა. კი, აი ეს მომენტი ცოტა რა ბევრი თემა მქონდა, წარმოდგენილი საკმაოდ დიდი დრო და შევეცდები, ну, უფრო განვავრცო ეს თემები, რაც ახლა დღეს განვიხილეთ ჩვენს სხვა შეხვედრებზე და უფრო ესე ვთქვათ, მეტი ინფორმაცია მივაწოდო ჩვენ დაინტერესებულ აუდიტორიას. ამ ეტაპზე ორი კითხვა გვაქვს, ვისაც გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ დამატებით კიდევ მოიწეროთ. ამ ორი კითხვის გარდა თიკო შემდეგ გააგრძელებს და გიპასუხებთ ჩატშივე. გავაჟღერებ ამ ორივე კითხვას. პირველი არის ტრანსფორმაციასთან დაკავშირებით. როგორც ვიცით, agile მიდგომით მუშაობა, რომ მაქსიმალურად ეფექტური იყოს, საჭიროა გყავდეს self-organized დისციპლინირებული გუნდი, რომელშიც თითოეული წევრი ერთმანეთთან კარგად თანამშრომლობს. რა არის ძირითადი გამოწვევები? რაც ხდება სხვა მეთოდებით მომუშავე გუნდის agile გუნდა ტრანსფორმაციისას. ანუ ძირითადი გამოწვევები არის ზუსტად უნარები, რაც ესე ვთქვათ, ცოტა უშლის ხელს ვადაპტირდეთ როგორც ანუ agile
მაციად კომპეტენცია ტექნიკური უნარების ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა ეხლა და ამ კუთხით გამჯობესება აი მაგალითად პრაქტიკულად რომ ავიღოთ როგორ ხდება პროექტები ხდება agile მიდგომით მაგრამ ტესტირება შეიძლება ჩვენ ვერ ვაწარმოოთ ზუსტად იმ მიდგომებით რასაც agile ტესტირება ქვია რადგან აღნიშნა რომ საქართველოში საკმაოდ ახალია ეს მიმართულება და შესაბამისად კომპეტენციებიც ცოტა ახალია გამოცდილებაც ახალია ამ მიმართულებით და გვჭირდება ცოტა მეტი დრო, რომ ეს მთლად, ესე ვთქვათ, მოვარგოთ agile development და agile transformation, ესე ვთქვათ, პროცესი. მადლობა. და კიდევ ერთი კითხვა არის, რადგან agile-ში არ გვაქვს იმის საშუალება, რომ წინასწარ დავგვეგმოთ ამა თუ იმ feature-ის ტესტირება და მასზე გამოყოთ კონკრეტული დრო, რა ნაბიჯები უნდა გაიაროთ ჩვენმა პროდუქტმა agile development-ის დროს, რომ დავრწმუნდეთ, რომ იგი მზად არის production-ზე დასანერგად. ანუ ეს ძალიან ინდივიდუალური მიდგომა არის, ძალიან ინდივიდუალურად შეიძლება განვიხილოთ ეს საკითხი, ანუ რა კრიტერიუმები შეიძლება იყოს, ალბათ ეს არის ხო კვეთექსტი პროდუქტის გაშვების, ხო, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს პროდუქტი, რომ იყოს მაგალითად რეალურ გარემოში მოსახვედრი, ეს უნდა იყოს პირობითად რა უნდა გქონდეს showstopper-ი ბაგები, definition of done, რაც ქონდა განსაზღვრული თავიდან ყველა პროცესი, ყველა კრიტერიუმი უნდა იყოს ასე ვთქვათ, შესაბამისი და შესრულებული, ხო? აი ეს მე მგონი თავიდანვე ხდება ამ კრიტერიუმების დაწესება ინდივიდუალურად ყოველი იტერაციის დროს. ეს არის ძირითადად მახსენდება, რომ რის მიხედვით უნდა განსაზღვროთ, რამდენად არის თუ არა შესაბამისი პროდუქტი გასაშვებად მზად. თიკო, მადლობა. კიდე კითხვები არის, მაგრამ სამწუხაროდ დროის გამო უნდა გადავიდეთ შემდეგ გამოსვლაზე და თუ შეძლებთ რომ chat-ში უპასუხო, ძალიან კარგი იქნება. კი ბატონო, ჩავინიშნო, მე გადავხედავ ყველა კითხვას და აუცილებლად გამოვეხმაურებ. შეგიძლია რომ უპასუხო, ან კი ბატონო. შემდეგ გააგრძელეთ. კარგით, მაშინ დიდი მადლობა თიკო, კიდევ ერთხელ. მადლობა. შემდეგ გამოსვლაზე და შემდეგ თემაზე გადავალ. ინფორმაციის სახით, თუ ვინმეს პრობლემა აქვს ამ პლატფორმასთან მიმართებაში და თქვათ ან არ გესმით კარგად, live stream-ი მიმდინარეობს YouTube-ზე, ლინკი ჩააგდოთ ამარმა, შეგიძლიათ იქედან მოგვისმინოთ. Now I will switch to English, and it's an honor for me to present our next speaker, Secretary of Global International ISTQB, Treasurer at FiSTB, Director of Training and Knowit Solutions, CEO and author of amazing book Dragons Out, and Kari Kakkonen. And the topic itself, I would say that it's not only interesting for testers itself, but for majority of people whose area is IT as well. I know that there are a lot of modern and trends like Agile, for example, that Tiko was speaking a lot just a few minutes ago, and like DevOps or artificial intelligence, etc. They are nowadays quite active. But the question is, what's the future of software testing? So let's listen to Kari. Kari, can you hear me? Yes, hello. I'm very glad to be here. Can you see me and my slides? Yes, quite well. Great. Thank you. Okay, yeah, so about the future, about trends, this is what we are going to talk about next 45 minutes or so. So that's how we go. So welcome to discuss about the future software testing. As with the previous session, you can put some questions on the chat. I might pick up something immediately. Otherwise, we'll have a discussion in the end, like you just had in the previous session. Great. So let's go forward. Here we go. So just a brief background. So my name is Kari Kakkonen. So I come from Finland. I've been involved in software testing for more than 20 years. I've been doing many things. Just to pick up a few items there. I've been very active starting a Finnish testing community
There are many different associations here, but the Finnish board is one of those. And then I got involved into the ISTQB and got very interested, and now I am a secretary of the whole ISTQB. Obviously, at the same time, I've been working with testing in a few companies, currently at Knowit, which is a very nice big company in Nordic countries. And then my favorite thing is at the moment the book I'm writing for children. So my background is from Knowit, over 2,400 people in 5 countries in Nordic area. So I live in Helsinki, which is the black dot on the right. That's me. That's our Finnish office. As for ISTQB, my headquarters in a way is Brussels, but I'm not there ever. I'm just connecting remotely. This is the modern life. So that's my ISTQB background, and then my own company, my book background is the book which is going to be published this year about testing and for children. So it's about fantasy. The idea is to start educating people early. We educate coders, developers early in schools these days, and we do need to do it for testing as well. So this is the point here. But that's my background. Let's go to the actual agenda. So I decided to take a few angles on the future of software testing. These are, I think, the biggest trends that are out there influencing next years in testing. So it is testing carriers, Agile, and test automation, DevOps, and artificial intelligence. So let's take a look at each of these and see what you think. First of all, testing carriers. This is an increasing area every year, all the time, meaning that the individuals who test, they need to be better at testing, learn more testing things all the time. With human being's potential, you get most out of the testing as well. Yeah, it's very true that companies say that the biggest asset they have are the employees. So when it comes to testers really must develop themselves in the testing carriers. ISTQB obviously is a big part of that. So the big idea is there to create and maintain, grow the ecosystem of member boards, the ISTQB centrally, and then training providers and exam providers, which when together can help individual testers to grow in their career path. So this is the big idea. And if we look at how this trend keeps on growing, how ISTQB, in other words, keeps on getting more and more exams taken and getting more and more certificates given. We are going to hit 1 million exams probably later this year. So this is all very, very nice. We have testing education, testing certificates present in pretty much all the countries in the world. This is, I think, a very good sign for the future of software testing. It's not going to be forgotten. There are people talking about the testing to local communities, to local companies, to universities, basically taking the message of testing forward all the time. And it's never stopping. So there's more things coming up. So just a quick sneak peek. There are more ISTQB certificates coming up quite soon. Well, soon is a relative concept. Let's say next year in Agile, around Agile, and around artificial intelligence as well. So obviously, testing carriers have a big tie-in into the trends that happen in software development and testing otherwise. At the moment, one of the trends, let's hope it's only a trend for this year and it won't be future of the world and future of testing for that matter, is the COVID-19
epidemic, pandemic, really. That is a really bad thing, very obviously, and it does make learning testing more difficult. So it's really great that we have a growing number of webinars like this one, also trainings happening online, and also certificates being taken, exams leading into certificates being taken in online, which is something that ISTQB made possible to enable this in these hard circumstances, also taking ISTQB exams. This could be also there could be something good out of coming of all this epidemic, which is the fact that some people are now have maybe access to testing carriers that didn't have it, testing knowledge, testing certificates that didn't have it earlier. So people who learn online, who maybe live in places where there's no local training or exams available. I think now we have maybe another tool to get the testing knowledge further in the world. So let's see what happens with this trend. Anyway, my main point in the testing careers is that in ISTQB there has been lots of discussion about what are the right ways to educate people. The current product portfolio around the testing content, which is the syllabi and the equivalent exams and certificates, it is grouped like this. So there is the core testing knowledge, there's the agile knowledge, and a number of specialist topics. But then, of course, if you think about it from a career path point of view, that's maybe something a little bit different. And I think this is something that is all the time growing now. So people are not satisfied anymore in learning a few things and then trying to manage their testing with that limited knowledge, let's say. But there are career paths. You can advance into other roles, and this is something that will happen more and more in future. So people are not only testers; they can spend their whole lives in testing, becoming more advanced, specializing in particular areas, being really good experts on some portion of testing, and so on. The typical three big career paths that are supported by ISTQB are test manager, tester, and technical tester. The terminology in the ISTQB syllabi is slightly different, but let's do this mapping and let's see how it works. So with test manager, career path is maybe the typical original career path. So you would become a tester first from the bottom there in the picture. You would maybe go to advanced levels, learn more topics on courses or books, take an exam, and then you might even go to expert level. There's expert test management and also the improving testing process, syllabi and equivalent exams. So that is quite typical of career path, and obviously with the Agile world, learning basics, foundation level knowledge of Agile tester is also very, very important. So this could be one career path choice for a test manager, taken over 5-10 years, something like that. Another thing is then the tester. So somebody who wants to learn new things, wants to specialize in different things, but doesn't really want to become a manager. Not everybody is a manager. That's in any industry. That's not true. That's not the only truth. You should be able to do a good career in any area without going to manage people. And so this is what it looks like for a tester. So you would again start from a basic testing knowledge, then build your understanding on advanced level. Again, you could take a look at the Agile if that's this sort of industry you're in, or the sort of life cycle models you are in. And then what we see in ISTQB a lot is that you can specialize in either different domains, so automotive, gambling, and so on. There are a number of those
products there in ISTQB portfolio, and there are also more in the ISTQB ecosystem nearby. And then there are different types of specializations, all testing types, different ways of testing. So as an example, I picked usability testing and acceptance testing there. So this could be a personal career path of somebody who is happy to be a, let's say, a manual tester and just wants to be very good at it and grow and move on. And then there's the third one, which is the technical tester, and this one is really, I think, the most common one these days. This will be the future tester, I think, or maybe it will be a sort of merge of these three big career paths that I describe here. But yeah, I think technicality is increasing in testers. So what that means from this career path point of view is that you could take your basic knowledge again, then move on to advanced technical test analyst in the middle. You could take the Agile path as well. There's the Agile technical tester on top of the previous slide. And then you could also take some specialization in the same way as the non-technical testers. And so here, for this particular example, I chose there the gambling industry, and then security and the test automation syllabi. So this is an example, and I think that career paths in essence are always individual, they are unique. So every tester can build their own career path from elements that are out there, and it's not, of course, not only testing, but it's related understanding that happens in software development around the testing. So testing is a part of everything, and I think this is also one of the big trends for the future. Testing will be less and less independent. It will be part of different kinds of teams, Agile teams, DevOps teams, closer to business, so requirements, business analyst. It will have more and more technology available, so AI, for example, there. And also then there's the improvement perspective, so TMMI, there's an example. So testers do need lots of different skills. They are not only testing skills, and it also goes the other way around. I think this is a big trend as well. So not only testers will learn testing things. I think we will have a future of really many developers also learning testing, as well as business people learning testing. And this comes quite naturally with the Agile and DevOps, which we'll speak about in the next slides. So let's go into Agile then. So Agile does influence testing a lot, has been doing that for more than 10 years. And why I say 10 years is, well, roughly 10 years, is because it was, I think, 2007 when the Agile testing book came out from Lisa Crispin and Janet Gregory. And I think that was a turning point, and testing started to be a really big part of Agile development. It was always part of that, of course, but in a more distinct way, being outspoken, being there very, very clearly. It still is a trend. It still is increasing. It still is changing the world, and it will do it a lot more. It's a transformation for software development that is not nearly finished. Many, or in some countries, even most companies claim to be Agile. Some are less Agile, some are more Agile, and the testing there, sometimes it's well positioned, sometimes it's still looking at its place. So finding the correct useful role in Agile project or Agile team is something that needs to happen for really many companies, really many projects, and with testing in that context. So one of the big things that I think will out of Agile that I think will influence the near future is this typical concept of whole team approach of testing, which really means that
it's not the tester as an individual who is responsible of testing. It is the team together that is responsible of good quality, of good testing, and is able to learn about testing, do the testing, find defects, fix them together. Of course, very often it's somebody who has the testing skills, who is maybe teaching, maybe coaching the rest of the team about the software testing matters, and that would be the role of a current tester or testers. So people with testing background, that's how I like to say it. So it is also going to influence a lot what's happening in next few years. Another aspect that's coming from Agile is the different terminology. So especially when you compare to traditional plan-driven ways of working, and you saw this picture in the previous presentation for a while, but I think it's also a good proof of explaining that different words are used for things that are roughly similar in different contexts. So Agile methodologies, Scrum, Kanban, and so on, SAFe, they continue transforming and changing some of the words that are used for different types of testing, and it's good that also new concepts are coming up. It's good when new understanding is coming up, because then it fits well and fits better into different project environments that are using Agile. So this is again something that will continue happening. More and more Agile, more and more testing terms that are better fit to those Agile projects, and then a good coverage of testing using these different types of products there. So that's something that's going to happen as well. And the third thing I picked up here as Agile related testing trend is the acceptance test driven development, ATDD, or as you see on the right side of the slide, also something similar is BDD, behavior driven development, and SBE, which is the specification by example. Very related terms, but why I think this is a big thing, this is a transformation as well. It's because there's more communication happening with this particular Agile testing concept. So it's not only that testers do testing, or in the whole team approach anybody does testing, also developers or business people does testing. It's not only that, but it's a fact that testing can happen really early with these concepts. So it's not going to be late anymore, which is the unfortunate fact for testing in many circumstances. It's going to be on time, because with the ATDD approach, when you talk about the requirements or user stories, what you're going to implement, you are also going to talk about testing through examples, through tests, through behaviors. So it's a discussion, it's a specification workshop. This is very early approach for testing. This is something that really makes testers happy in moving into Agile, because now they have a natural platform of suddenly talking about testing very early in the project. These are the first days of the whole project, when you are just thinking about the requirements before any of the development, before any of the code, and you are thinking test first. So this I believe is a big influence, and I hope that the different Agile teams will pick up this particular aspect a lot. It's not, of course, as in any Agile thing, not anybody is fully Agile, so different Agile teams pick up different practices. So not everybody picks up this one, but I do believe this has lots of potential and it should be taken up. So that's a good one. And so what all that means is that the tester's role
is changing. It will change more. So testers are put more and more into the teams. They are not outside of the development team, they are in those teams. At the same time, it's not only the tester who is the tester, but everybody is a tester. This is the whole team approach. So every single team member, be it from business background, from development background, from testing background, everybody does their part of testing. This is a big change, and it's still taking place. It will take more time to maybe a new generation of people to grow from universities, and maybe only then it fully happens. But it is happening all the time anyway, bit by bit. And then obviously that means that somehow the team needs to get the testing skills. So that's a link to the career paths we discussed earlier. Let's move on. So the next topic I chose as a trend is test automation. And the test automation, again, obviously something that has been happening for a long time, but there are changes which I summarize here to automate also new tests. So for many years, test automation has been about regression testing, but it's so much more. It can be so much more, and that's where test automation is going. So if you look at this picture, which is about maturity of test automation, the first step there is that you have some automation in some projects. Then you move on to next step, which is that you have all projects in reach of automation, and you might even start using keyword libraries, for example, so building a little bit of reusability and so on. But then only later, on the last step in this picture, you actually get to a centralized thinking of test automation, something which can be called a service. So if somebody needs to have tests run, they have a ease of access to tests. They can just run a script and get different tests, build new tests based on earlier tests, and get some more testing done. That does require infrastructure in the background, like cloud, like virtualized backends, and so on. But all this is anyway happening because of other trends. So for test automation point of view, we just utilize what's out there. So more testing happening. If you take a look at this from point of view of testing errors, we can look a little bit back. So the blue ones there are the history and the different waves of testing, of eras of testing, and the green ones are the current ones that are happening at the moment. So if we take a quick look at the stage 1, this is basically and it varies where it happens and with which tools, but it's basically from 70s to 90s. Era 2 is 70s to 90s as well. Depends which one was first sometimes. Then stage 3 is really very clearly 90s. And then we go into past 20 years, first with stage 4, and then in recent years also with stage 5. They are not happening one by one. These trends these eras are engaged a little bit parallelly. So for example, dynamic test automation on the stage 4 is very obviously happening all the time, meaning that you are not only developing a test script that runs in exactly the same time over and over again. That would be with stage 3 there, with static test automation. In dynamic test automation, you can change the data, you can change the order of tests, use keyword-driven infrastructure, and so on, have reusability. So that's obviously happening for many companies. Still, at the same time, when I see lots of companies in my consultancy work, I still see companies which implement only static test automation purely for regression testing. This is the starting point. So it's also company by company. Some companies are further than others. And then the AI helping test automation is the latest thing that's dealing with test automation, and that will be big change for test automation. But again, it will happen gradually. So it means that test automation will be better and better bit by bit every day, every week, every month.
So let's take a look at that independently. But for test automation point of view, it happens that it evolves. From point of view of where test automation sits, this slide is here because the integration is another trend that's happening. Test automation is not anymore an island, you know, somebody there in a corner office doing the test automation script when somebody asks. No, test automation is going to be more and more integrated into the development environment, into the development work, into any testing work, obviously, into any operations and maintenance work. So integrated to everything. Very often with this example, the way it integrates with test execution management and version control. So quite typical information is the Jenkins and Git there as tools, but this is just an example of the tool structure. The point of view again is that integration is one example of test automation. Let's move on. So what that means for a tester is that all the testers need more and more test automation skills. If you look at job advertisements out there in many countries, obviously different countries are slightly different, but the most demand seems to be for many years now, and it's just increasing. Most demand is for test automation experts. So let's say it in the other way around. So probably the best combination of testing skills is one that includes test automation. So then you would have so much availability of different testing tasks. It doesn't mean that exploratory testing, manual testing, test management skills and things like that are going to go away. No, there's always going to be demand for those as well. It's just that if you also know test automation, you are much better off, because test automation is taking bigger and bigger traction in more and more companies all the time. And it will just increase, because the speed of development increases, the requirements of getting tests done so much faster and getting more and more coverage done so much faster again, they just increase. The only solution is test automation. So testers become more and more test automation people, if you simplify. Also at the same time, test automation is for software development teams. It's not only testers. It's also the developers who are going to take a bigger part of test automation, and sometimes it could be the only part actually. So this is quite typical, I think. Oh, and I'm reading a good question there. Do you think that sooner the automation process will remove a personal tester factor from a testing process? Yeah. So is that happening as well? No, I don't think so. So the person doing testing, it's not going to go away. In any software development project, as the last point says, that's the answer. There will be manual tests left. There will be a place for exploratory testing. There will be something that's just more cost effective to have a person doing that. So what I see very often is actually that, because test automation has to be there for a software development project and team, it's actually not the tester who might be really good exploratory tester. It's not the tester who picks up that role. It's one of the developers, and or all the developers. So this also could work. It doesn't need to be the tester who picks up test automation. The tester might be much more useful for the team in doing the exploratory testing, which is so fast and so effective compared to building scripts for test automation. That why expose this person to test automation? Let's just use a person for exploratory testing and have developers engage in test automation. After all, test automation is also code.
So developers actually learn test automation really, really fast. Doesn't mean that testers can't learn test automation. It just might be a longer route. Yeah. So super. Test automation. It's changing things, but not for everybody. Summarizing. Great. Let's move to the next topic, which is DevOps. So automation for testing, yes, but with DevOps, everything can be automated. That's the idea. The whole continuous delivery pipeline, and that's a big change. And this is something that testing must be part of. Can't be away. It can't move away. And then if you read the next few slides with the tester eyeglasses, so try to spot test, word test, or word quality from these slides. There are many, obviously. So what happens with the DevOps, with the development and operations combining together, is that first teams are moving into Agile. Then they realize, oh, we need to develop things a lot faster. We need to test them as well, or we need automation. So test automation is added. Quality management, to think about other types of tests than just the automated tests are added maybe on top of that. And then continuous integration is taken up. So and which is enabled by test automation, because now that we integrate something, any small change in the code is integrated into the existing code daily or hourly. That's only possible because we are running the automated tests all the time. But that's still within the team. That's still within the software development team. So now if we move to continuous delivery and deployment, the next bullet there, a little bit more quality, a little bit more responsiveness to the customer, we can actually deploy faster the production environment as well. Again, we do need to run with test automation scripts all the time. And then finally, we are in the DevOps, where the idea is that the team can deliver stuff to the customer in small bits very often, get fast feedback, learn, create better software, and that's how it goes on. And so this can't happen really without testing, without test automation. So there's different types of automation here. Obviously, the continuous integration pipeline is the automation pipeline part that is in the traditional development team. So development and testing. Lots of automated steps there, but also manual steps. And designing any of these scripts is also testing. So the automated testing scripts is for example, developed in time to run it. And taking a look at the next slide, when you continue with the test with automation from point of view, then the software is integrated and tested. You can actually deliver it automatically to many testing environments, which can then run different types of acceptance tests. Now this is a potential place again for some manual testing. So not all tests can be automated, or it's maybe not cost effective. So this is again a natural place for some manual tasks. But obviously the idea of DevOps is that you try to automate everything you can. So bit by bit, those manual tests become automated as well. And then you push into production and you measure in the production, and all this is automatic. This is the beautiful, nice vision of DevOps. We practical things is that it takes many years to build any of this. If you look at the world of DevOps, it's not happening overnight. It's not happening in a year. It takes a few years. If you look at different companies, some companies started this 10 years ago, some are starting it this year, and it's picking up more and more momentum all the time. So in practice, this will be a big continuous change in, again, next 5 and 10 years.
after that, let's see what happens. But it's quite likely that teams that are today agile or not even agile are in some years going to be DevOps teams. So they are also in charge of production, and they have a very heavily automated pipeline available for them to practice, try things in small bits and push them into production. Obviously, a little bit different things for different business domains, but still the idea of delivering fast fits to every business domain. Great. So what does this all this DevOps things mean for tester is that tester, in the same way as tester is going to be more part of Agile team, tester is also going to be more part of the DevOps team. And a DevOps team compared to Agile team also has competencies about understanding the customer, running the software in production, maintaining, responding to customer incidents and things like that. With the support the rest of the company, but still that's the main idea. So tester is again here in a central role. Testers, everybody is a tester in DevOps team as well. It's a form of Agile team. Thinking about test automation skills, even there's more and more need of that. So the test automation trend is also strengthening here. DevOps can't happen without Agile and can't happen without test automation. So where testing is going, yeah, we need more test automation skills. And what does happen also is that test automation is less and less separate. It's just automation needed for DevOps. So somebody might be very good in provisioning automation and also in test automation. Somebody might be really good in the continuous integration software and test automation software, and so on. So it's a number of tools. Still, I would emphasize still in DevOps, which I also said in the previous slides, still there will be place for manual steps. There will be those exploratory tests that are still more cost effective. There will be the critical thinking that you need to do also to build and create these automated tests and create these automated pipelines. And there's also the trial and error thinking that you need to have to try things out with the customer. So this is for the whole team as well. So some people might see DevOps as a threat to testing because so many things are automated. I would see it in the other way around. DevOps must have the testing state of mind. All the people in DevOps teams must have a testing state of mind, and test automation is as a particular technical skill is very much needed there. Okay, let's move to the next and the last part of my presentation, which is the artificial intelligence, AI. And this one I summarized as tester becomes a teacher, which is also true for anything in AI. So what AI, artificial intelligence, is, it has many definitions. Obviously, very often it is tied to machine learning, and it is indeed powered by machine learning. And what machine learning really is a different way of understanding how software works or how software is used as well. So in a traditional way, we would build code, we would build a system, but when we have machine learning approach, we just think about examples of how things work. You know, if I do this, then this happens. If I do something else, this happens. This is actually a black box way of thinking about the world, right? So quite typical for a tester, because testers do think like that. You know, I have requirements, this is what I get, and then if I do this, the software should do this. So it's quite natural to think in this way. So machine learning, it takes inputs and basically you teach a computer to do something by showing examples, and then after that the machine learning algorithms start inventing new ways of using the software. And here, if you take this into test automation or testing, they can find new ways of running test automation, new combinations, totally new test automation scripts, things like that. This is something quite new, but it is what will happen next.
If you look at the different reports of what people say, what the research says, where artificial intelligence, AI is going, it seems to be going into areas which are difficult to automate. So you would automate the easy things by a simple script. So remember with DevOps automation and with test automation in the earlier steps. So if you think about what AI can then do is it can take the difficult parts. So this could mean also some of your exploratory testing. Could mean so difficult to automate parts, difficult to automate tests. Most likely AI will do this. It will be there to be the help for the tester to test more, to automate more, even faster. So how I see this is that it does help tester to achieve more. It doesn't again replace the tester, but it helps tester again. This picture here says and shows that the AI robot or AI system, it doesn't do everything on its own. It's quite typical that AI has some problems in particular areas. So what the tester then can do, it can use the AI, the robot, to do those tests, which can be done by AI very easily. Those are the tests where the robot is confident and doesn't fail. But then there are some tests anyway, which robot tries to solve, tries to run, tries to decide if that's wrong or right, if there's a defect or not, but it's not sure. So this would be the tests there. The tester needs to analyze the results of the AI running tests. And then the last part, there will be some small part, which is of course the danger in AI. There's this part where the robot or the AI it thinks it has the correct answer, thinks it works nicely, but it doesn't. There's actually a problem there. So it doesn't call for help for the tester. It thinks it's right. So the tester, let's say the quality assurance of AI systems, need to take this part into account. So we as testers must then spot these particular usages of AI. Their AI thinks it's right, but it's not. Yeah. So we do need to have human beings in the equation. So AI applied to test automation, we do need to have testers in the equation. So AI is not going to take our place as testers or as test automation experts or whatever. It is going to be another help for us, a help which is even bigger help than test automation or any of the other forms of automation, but still a help. There's still a place for human beings, for testers there. So to summarize the tester role for AI, some of the testing, lots of the testing, and this will move from some to lots in next years, can be done by artificial intelligence. AI can help there. So what it can do to test automation is it can make test automation even faster than it is today. It can reach tests that previously were not suitable for test automation. So you can run more. And basically, I would like to see AI as the ultimate tool and partner for the tester. So that's how it is. From a learning point of view, from skills point of view, testers need to learn not only test automation, but also artificial intelligence. So these are the two things I would bank on in learning about something related to testing. Learn test automation, learn artificial intelligence. There will be applications and usage for those skills. Without forgetting that the other testing skills are not going away, but these are increasing. So think about it in a positive way. These are the increasing parts of testing skills, need of those skills. Okay, so I'm at my last slide. Are there any questions? Kari,
I will switch again. First of all, thank you very much. It was very interesting. I really liked the wording about the testing that tester is a teacher. I would say that it really highlights the role of tester on AI direction. There are several questions. One is even in Georgia, so I will try to translate it. Okay. Yeah, first one is in English. It's like, what would be your recommendation for newcomers in QA field who want to choose correct path in QA for future development of their skills? Okay. Correct path. Well, I think this relates to the test automation. So if you are a newcomer in QA and if you still have a technical capability of coding, or you think you could also code, I would also learn coding and testing side by side. So with the coding skills, you can then do test automation. So with that basic knowledge, it will be a good combination. So that's where I would start. So learn Python, for example, scripting language, which can be used for both coding and testing. Yeah. Great. Thank you. And another one in Georgia, I will try to translate. Sure. It's telling that for a while, for the projects who are held with Agile methodology, once was heard the phrase that everyone should try to be analyst. Then there was a said that everyone should be a leader and to try to be a scrum master or project manager. And now he heard that everyone should be a tester. And there is a question that why not to try to be a programmer also? Yeah. And Good point. Good point. And I think all of those things are true. So this is the nature of Agile and the nature of DevOps. So you should learn everything, at least a little bit of everything. But nobody can learn everything in depth. So I think I would bring up the concept of T-shaped skills here. So what's something used in DevOps? So everybody should know a little bit about everything. This is the horizontal bar of T, letter T, and then you have a vertical bar, and that means that you choose some specialization where you become really, really good. And it could be exploratory testing, it could be Agile especially, so it could be a Scrum Master, it could be programming, and it could be business. So you could become a product owner for a team. So any of this. So everybody has a different strength, and you need to learn your own strength and then choose that path. And if at some point it looks like it's too difficult for you, choose another path. You can also change careers and change emphasis of your careers. And I would say it's even easier these days to change the emphasis because, as I said, everybody should learn a little bit about everything. So you have a basis already to change your emphasis, let's say from developer to tester or to Scrum Master. I've seen really many testers become Scrum Masters because they realize, oh, it's very interesting, and they are close to understanding that already. So, for example, they do that. They never abandon testing totally, but they also pick up something else. Thank you very much. And one more question. First of all, thank for you for sharing a lot of experience with us. I have a question about AI in testing. In the near future, what will be the approximate percentage in test automation for programmers and for AI? And should developers consider switching AI now? Right. I think everybody should at the moment take a look at AI if there's already algorithms that could help. And these AI libraries are becoming more and more common. So I think it's for some companies, for some business domains, the particular libraries might be available already. So maybe they take a look at those libraries this year and already engage. Maybe for another companies, they need to take another look in a year or two and see if available libraries are out there. So AI
is coming in that way bit by bit. You need to take a look at it and follow how it's advancing. And at some point you realize now it's time for me to take the AI into my development or into my testing. So bit by bit. So there's no actual percentage in that way. So if I understand the question correctly, so how much of all test automation is done with the help of AI? I think at the moment it's only a few percentages, but it's very obvious that it will be more and more next year. So the growth will be faster than we think. That's my estimate. So yeah. So keep trying, keep following AI. That's my advice. Yeah. Thank you very much. For now, I don't see any other questions, but everyone is welcome once again to write the questions. We will try to answer in the chat. Because of restriction of the time, we should switch to another topic. Kari, thank you very much again. It was really a pleasure to listen to you these interesting topics. And now I will switch to Georgian and the topic about the next speaker. გადავერთები კვლავ ქართულად. ვიტყვი რომ შემდეგი თემა ეს არის თემა ავტომატიზაციაზე. დარწმუნებული ვარ ბევრთვის საინტერესო და ზოგიერთისთვის ტკივნეულ თემებს შევეხებით. თემა რომელიც ალბათ ხშირად ქონიათ შეხება, ხშირად ქონია დისკუსიები, მანუალური ტესტირება თუ ავტომატური ტესტირება, დაგიპირისპირებიათ ეს ორი მიმართულება. ან თუ თქვათ კადრებს ეძებდით ამ მიმართულებით, დარწმუნებული ვარ რიგ პრობლემებს გადააცდით. ამ თემებზე დღეს გვესაუბრება Tulacos ავტომატიზაციის უფროსი ინჟინერი მიხეილ მაჩაბლიშვილი. მიხეილ? გამარჯობათ, მოგესალმებით. დავაშიაროთ. ჩანს ხო ჩემი ეკრანი? კი ჩანს. გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ მიხეილ მაჩაბლიშვილი და ცოტნი ჩემს შესახებ დავამთავრე ამერიკის სამხედრო საზღვაო აკადემია ანაპოლისში. დამთავრების შემდგომ 2019 წლიდან მოღვაწეობ ტექნიკურ დარგში. პირველი რამდენიმე წელი კიბერუსაფრთხოების სფეროში ვიყავი და აგერ უკვე 5 წელი არის ვარ ტესტირების სფეროში, ორივე ასე ვთქვათ მინიმალური და ავტომატიზაციის დარგში. ჩემი გამოსვლა ერთგვარი ლოგიკური გაგრძელება არის რაზეც ისაუბრეთ თინათინმა და ბატონმა კარიმ, მაგრამ მინდა რომ უფრო ასე ვთქვათ reality check-ის ვარიანტი იყოს, ჩვენ მოვისმინეთ ძალიან ბევრი თეორია, საით უნდა მიდიოდეს, საით მიდის ავტომატიზაცია, საით მიდის ტესტირების სფერო, მაგრამ საქართველოში ეს ასე ვთქვათ ტრენდი ოდნავ განსხვავებულად არის და მე მინდა ზუსტად ამაზე ვისაუბრო და ჩემი ხედვა გავგაცნოთ თუ რეალურად სად ვართ, რა გამოწვევები გვაქვს და რა გჭირდება რომ ზუსტად იმ დონეზე მივიდეთ, რაზეც ისაუბრეს თინათინმა და ბატონმა კარი. ერთგვარი აჯენდა მინდა გაგაცნოთ, რაზე ვისაუბრებ, მინდა რომ ასე ვთქვათ ძალიან არ გამიგრძელდეს სიტყვა და მოკლე ასე ვთქვათ პრეზენტაცია გავამივიდეს. პირველ რიგში ვისაუბრებთ ტესტირების აღორძინებაზე და აღმასვლაზე საქართველოში, როგორ დაიწყო, რატო დაიწყო, ვინ იყვნენ ის პირველი ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ გამოხატა სურვილი რომ გადმოსულიყო ტესტირების სფეროში. როგორ მივედით საერთოდ ავტომატიზაციამდე, რატო გვჭირდება ეს ავტომატიზაცია და რატო უნდა გადავიდეთ ავტომატიზაციაზე საერთოდ, რაში და როგორ შეუძლია ავტომატიზაციას რომ დაგვეხმაროს ჩვენ პრობლემების გადაწყვეტაში, რომელიც დღესდღეობით დგას ტესტირების სფეროში. კონკრეტულად ავტომატიზაციის სფეროს გამოწვევები. ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ ვის შეუძლია რომ გადმოვიდეს ამ სფეროში და ვინ გვინდა რომ იდეალურ შემთხვევაში გადმოვიდეს ამ სფეროში. ვისაუბრებთ კადრების მოძიების სირთულეზე, თუ რატომ არის ეს ასეთი რთული და შემდგომ ერთგვარად შეჯამებასაც გავაკეთებთ თუ ანუ ავტომატიზაციის როლი ამ პრობლემებში და როგორ მოგვარდება ავტომატიზაციით გარკვეული წილი ამ პრობლემების. დავიწყოთ ტესტირების ისტორიით საქართველოში დაახლოებით 4-5 წლის წინ დაიწყო ანუ აქტუალური განვითარება ტესტირების საქართველოში, მანამდე რასაკვირველია ჩვენ
კოდს წერდით, პროდუქტებზე მუშაობდით, თუმცა ეს იყო ერთგვარი ასე ვთქვათ, ქაოტური, ეს არის ჩამოყალიბებული პროცესი და ეს პროცესი ასევე იცვლებოდა კომპანიიდან კომპანიაში, იქნებოდა ეს სახელმწიფო სტრუქტურები თუ კერძო სექტორი. ძირითადად ტესტერები ვინც იყვნენ, მათ არ გააჩნდათ ის ძალაუფლება, რაც დღესდღეობით გააჩნია ტესტერს და ხშირად ვთხოვდით დეველოპერებს, რომ გაეტესტათ თავიანთი ნაშრომი, რაც ყველა ხვდებით, რომ არ არის იდეალური ვარიანტი და რა თქმა უნდა, პროჯექტ მენეჯერი იყო ის ძლევამოსილი ფიგურა dev team-ში, რომელიც გადაწყვეტილებას იღებდა რელიზის შესახებ, თუ რა იყო სტორი, რა იყო არასტორი, რა უნდა დარეალიზებულიყო და რა არა. რა მოხდა ამ 4-5 წლის წინ, რომ ასე ვთქვათ, რატო დაემთხვა ტესტირების აღმასვლა საქართველოში. დაახლოებით მაგ დროისთვის საქართველოში შემოსვლას იწყებენ უცხოური კომპანიები, დასავლური კომპანიები, რომლებიც იყენებენ და თან მოაქვთ development-ის აწყობილ პროცესებს. Development-ის აწყობილ პროცესებს როცა ვამბობ, გულისხმობ, როცა ვამბობ Agile-ს, მაგალითად ადრე საქართველოში გვახსენდებოდა ასე ვთქვათ, ქაოსი, ჩამოუყალიბებელი requirement-ები, დამოკიდებულება, ზედმეტი დამოკიდებულება developer-ზე თუ როდის მორჩებოდა, როდის დაასაიზებდა, ასე ვთქვათ, task-ებს, მე პირადად მგონია შეხება ინციდენტთან, როდესაც ადამიანები, developer-ები კონკრეტულად ასაიზებდნენ პროექტებს და იყო ლაპარაკი, მოდი ამას 6 თვე დაჭირდება თუ 1 წელი და ეს პროცესი ასე ვთქვათ ვერ გაგრძელდებოდა, ხო? როდესაც შემოვიდნენ დასავლური კომპანია, არა μόνο დასავლური, ასე ვთქვათ, უცხოური კომპანიები საქართველოში თავიანთი აწყობილი agile სისტემებით, მათ შემოიტანეს უკვე პროცესი. იქნებოდა ეს Scrum-ი ამ შემთხვევაში, ლოგიკა კამპანიით მუშაობდა და ეს პროცესი უკვე agile პროცესი მოითხოვდა დამოუკიდებელ entity-ს ადამიანს, რომელიც იქნებოდა პასუხისმგებელი ასე ვთქვათ, პროდუქტის ხარისხზე და ეს არ იქნებოდა დამოკიდებული არც project manager-ზე და არც developer-ზე. ვისაუბროთ manual QA-ის კადრების წინარე გამოცდილებაზე. რა თქმა უნდა, როდესაც ეს კომპანიები შემოვიდნენ და დადეს ვაკანსიები, როცა რა ვეძებ ტესტერს, მე მახსოვს 2016-ში ჩვენმა კომპანიამ როდესაც გამოვაქვეყნეთ ეს ვაკანსია, გამოხმაურება ჰქონდა პრაქტიკულად ნული, იმიტომ რომ ადამიანებმა არ იცოდნენ ეს ტესტერი რას ნიშნავდა და მთელი რიგი პრერეკვიზიტები რაც ჰქონდა ჩამოწერილი თუ რა უნდა ცოდნოდა ტესტერს, ეს ასე ვთქვათ აშინებდა ადამიანებს და პრაქტიკულად არანაირი გამოხმაურება არ ჰქონდა. შემდგომ ჩემი ინიციატივით ცოტა შევცვალეთ ეს ტექსტი და შევეცადე რომ უფროსებისთვის ასე ვთქვათ დამენახვებინა რომ საქართველოში ეს ასე ვთქვათ დარგი არ იყო განვითარებული, შესაბამისად თუ ჩვენ გამოცდილ ტესტერს ვეძებდით, ძალიან გაგვიჭირდებოდა ამის პოვნა და შევცვალეთ ჩვენი სტრატეგია და იმის ნაცვლად რომ პროფესიონალი ეს ვთქვათ სენიორ ტესტერი მოგვენახა, დავიწყეთ ასე ვთქვათ მიღება კადრების სხვადასხვა სფეროებიდან და ასე ვთქვათ რომელსაც პირადი სკილები გააჩნდა, ეგ იქნებოდა time management-ი, leadership-ის სკილები, პასუხისმგებლობის გრძნობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აქ უკვე ჩვენ დავინახეთ ტალღა მსურველებისა, რომელთაც უნდათ QA-ის პროფესიაში გადმოსვლა. მე პირადად ყოლია ინტერნეტი და შემდგომ უკვე თანამშრომლები, რომელიც დღეს ძალიან წარმატებით მოღვაწეობენ როგორც ტესტერები, იგივე სამედიცინო სფეროდან, იყო ფსიქოლოგები, მარკეტოლოგები, სოციოლოგები, რეალურად განსხვავებული ბექგრაუნდის მქონე ადამიანები, ვისაც თქვენს რო იცი რა, კარგად ჟღერს, მოდი გავაკეთოთ ეს. გადის დრო, ცოტა ვისაუბროთ თუ როგორ მივედით ავტომატიზაციამდე, ხო? ანუ გადის დრო და ფოტოშოპის სხვა კომპანიებიც მიხვდნენ, რომ პროფესიონალი QA-ის ძებნას აზრი არ ქონდა და თვითონ უნდა გაეყრდნათ ეს კადრი და შესაბამისად ყველამ დაიწყო ასე ვთქვათ კარგი კადრების აყვანა, რომელიც შემდგომ თვითონ გაწვდიდნენ და გადააქცევდნენ ტესტერად. კომპანიები იყვანენ და იყვანენ კადრებს, ასე ვთქვათ, მაგრამ რაღაც დროის შემდგომ ხდება გაანალიზება, რომ იცი რა ეს ხალხი ავიყვანეთ და პროდუქტის ხარისხი მაინდა-მაინც არ უმჯობესდება. ყოველ შემთხვევაში პირდაპირ პროპორციულად. რა თქმა უნდა, ეხლა ერთი QA როცა ყავს და მეორეს აიყვანი, რეალურად ხედავ ჩემს უკეთებას, ასე ვთქვათ, პირველი QA-ის ყოველდღიურ საქმიანობაში და ასევე გაუმჯობესებას პროდუქტის ხარისხში. თუმცა 10 manual QA მაგალითად არ ნიშნავს იმას, რომ 10 ჯერ სწრაფად გაიტესტებოდა პროდუქტი და არც იმას ნიშნავს, რომ 10 ჯერ უფრო ხარისხიანი იქნება. დაფიქრდნენ ეს კომპანიები და მიხვდნენ, რომ ნებათვად რეალურად ანუ ადამიანური ფაქტორი იყო ამ ყველაფრის
გამოწვევი მიზეზი და მათ თქვეს რომ იცი რა ჩვენ არ გვინდა რომ ანუ მარტო ადამიანზე იყოს დამოკიდებული ჩვენი რელიზი და გვჭირდება ავტომატიზაცია. ასევე მინდა გაითვალისწინოთ რომ როდესაც უკვე პატარა პროექტებზე არის ლაპარაკი 1-2 თვიანი აქ ავტომატიზაციაზე არავინ არ ფიქრობდა, თუმცა როგორც კი უკვე ეს პროექტები გაიზარდა, გაითვალისწინეთ ისევე რომ საშუალო ასაკი უბრალოდ მაგ დროისთვის დღესაც კი საშუალო გამოცდილება უბრალოდ დეველოპერის მცირდება და ძალიან სენიორ დეველოპერები გადადიან remote ძალიან პოპულარულ remote პლატფორმებზე და ზოგადი ასე ვთქვათ გამოცდილება დეველოპერის სფეროში დღეს საკმაოდ დაბლა იქნება. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? როდესაც მუშაობ junior დეველოპერთან და ამაზე შეიძლება ცალკე პრეზენტაციის საკითხი იყოს, როდესაც მუშაობ junior დეველოპერთან, ანუ იქ ხდება ისეთ რაღაცები, როდესაც შეიძლება სხვა ფიჩერზე მუშაობ და ამ დროს წინარე რაღაცები, როგორც დარელიზებულია, როგორც არის მაგალითად ლოგინი, რეგისტრაცია, onboarding და ასე შემდეგ, შეიძლება ეს გაფუძნდეს. შესაბამისად, ფიჩერების ზრდასთან ერთად manual QA-ს საქმე მოემატა რუტინა და უკვე დავიწყეთ შეცდომების დაშვება, უკვე დავიწყეთ და დავინახეთ რომ ხდება ტესტების გამოტოვება. ეს არ არის ასე ვთქვათ manual QA-ის ბრალი, უბრალოდ ხვებით როგორ ვითარდებოდა ეს სიტუაცია. შეეცადეს რა თქმა უნდა კომპანიები რომ ეს სტრესი შეემსუბუქებინათ ასე ვთქვათ სხვა და დამატებითი manual QA-ებით, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება რეალობაში და მივედით იქამდე რომ manual QA-ები ყავს, მაგრამ იმდენად მეტი არის ასე ვთქვათ ეს რუტინა, იმდენი არის პროექტში, რომ რეალურად უკვე ხარისხს ემჩნევა. ვისაუბროთ რეალურად ავტომატიზაციის სფეროს გამოწვევებზე. ასე მივედით უბრალოდ პირველ რიგში ავტომატიზაციამდე, რომ manual QA-ებს უკვე აღარ შეეძლო რამდენი რუტინის ატანა და გახდა, ასე ვთქვათ, როგორც აღნიშნე, საჭირო რომ აქ სკრიპტი შემოგვეტანა და რაღაც, ასე ვთქვათ, შეგვემსუბუქებინა manual QA-ებისთვის ყოველდღიური, ასე ვთქვათ, სამუშაო. მივედით ავტომატიზაციამდე და ამ, ასე ვთქვათ, კომპანიებმა დადეს ვაკანსიები, რომ იცი რა გვჭირდება ავტომატიზაციის ინჟინერი. თუმცა ის ტალღა რაც დავინახეთ ჩვენ იგივე manual QA-ის ვაკანსიებზე, ჩვენ საერთოდ ვერ ხედავთ ამას ავტომატიზაციის სფეროში. და რატომ? manual QA-ის ერთ-ერთი დადებითი მხარე, რაც კომპანიებმა სწორად მიიხსნა თავის დროზე, იყო ის, რომ პრერეკვიზიტების გარეშე, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ ადამიანს, ბევრ ბექგრაუნდის მქონე ადამიანს შეუძლია დაიწყოს მოღვაწეობა ტესტირების სფეროში, იმ პირობით, რომ რა თქმა უნდა მე ისინი გამთავრდებიან და ასე ვთქვათ, გამთავრდებიან around the job სტილში. მაგრამ ინჟინერი, უბრალოდ ავტომატიზაცია ეს არის ტექნიკური დარგი, განსხვავებით manual QA-სგან და მას გააჩნია პრერეკვიზიტები. ეს პრერეკვიზიტები შეგვიძლია დავყოთ ორ ნაწილად. ეს არის ტექნიკური ცოდნა, ბატონმა კარიმაც ისაუბრა ამ პოინტზე და ეს არის თეორიული ცოდნა. ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ თუ ვის შეუძლია რომ გადმოვიდეს და შესაბამისად ამ პრერეკვიზიტებისა შეგვიძლია დავადგინოთ ამ ადამიანების ვინაობა. ტექნიკური ცოდნა გააჩნია, რა თქმა უნდა, დეველოპერებს, ასევე გააჩნია ტექნიკური ფაკულტეტის სტუდენტებს, როგორც არის მაგალითად კომპიუტერული მეცნიერებები, იქნება ქსელები, მათემატიკა, გამოყენებითი მათემატიკა, რაც შეიცავს, ასე ვთქვათ, კომპიუტერული მეცნიერების დარგს. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ ამ სტუდენტების მიერ დაინტერესებას დღესდღეობით ავტომატიზაციის სფეროთი, თუ რატომ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ძირითადად ანუ სტუდენტებს უნდათ და ხედავენ ხოლმე დეველოპერობას თავიანთ კარიერაში და უნდათ ხოლმე სტანდარტული back-end front-end მოგიყვება. დეველოპერებს ასე რა თქმა უნდა გააჩნიათ ტექნიკური know-how იმისათვის რომ ავტომატიზაცია დაიწყონ, თუმცა დღესდღეობით საქართველოში დეველოპერებზე მოთხოვნა ძალიან დიდი არის, ასევე ხელფასების და პირობებსაც თუ გადავხედავთ, ძალიან კარგ პირობებში არიან და პრაქტიკულად არანაირი ინცენტივა და мотиваცია არ გააჩნიათ დეველოპერებს, რომ გადმოვიდნენ ავტომატიზაციის სფეროში. თეორიულ ცოდნას რაც შეეხება. თეორიულ ცოდნაში იგულისხმება ტესტირების თეორიები და ძალიან
კარგად დაემთხვა, რომ ანუ პირველი ორი გამოსვლისგან მაგალითად თქვენ შეიტყვეთ თუ რაოდენ დიდი საკითხი არის ტესტირება, ეს არ არის უბრალოდ ადამიანი, რომელიც ხილაკებზე ციცაჭერს და იცი რა, მოვედი, გავტესტე და წავედი. ეს არის კარიერა, რომელსაც გააჩნია, ასე ვთქვათ, დარგები, სხვადასხვა დარგები არის ძალიან ბევრი თეორია და ეს თეორია აუცილებლად უნდა იქნეს შესწავლილი. ორი ადამიანი, ანუ ეს იქნება ჩვენ ბევრი ინტერვიუ მაქვს ჩატარებული მაგალითად ისე როგორც მენიურის ასევე ავტომატიზაციის ინჟინერებისთვის და იდეალური იქნებოდა რა თქმა უნდა რომ ორივე გააჩნდეს კანდიდატს, თუმცა ერთ-ერთი აუცილებელი უნდა. რადგან ჩვენ ვერ ვხედავთ მაგალითად ტალღას ტექნიკური პირებისგან ავტომატიზაციაში გადმოსვლის, რაც იდეაში არ არის მთლად ცუდი, იმიტომ რომ ახლა მათ უნდა ვასწავლოთ ჩვენ ხელით ტესტვა უნდა ვასწავლოთ ტესტირების თეორიები და მათ ეს ჩემი გამოცდილების ყოველ შემთხვევაში ძალიან არ სიამოვნებთ, იმიტომ რომ ვის მყოლია ესეთი ინტერნი მაგალითად პირველი აუცილებლად ვეუბნები ხოლმე რომ მოდი გავარკვიოთ რას ტესტავ, რატო ტესტავ, როგორ ტესტავ, მიდგომები, როგორ უნდა გაიტესტოს და მათ ეს უკვე არ აინტერესებს ხოლმე, რაც იმას გვაფიქრებინებს, რომ ტექნიკური ფაკულტეტის სტუდენტებს თვალი უჭირთ დეველოპმენტისკენ და არა ტესტირებისკენ. და ეს ჩვენთვის გადასარევი არის. მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში იგივე ამ ასეთი ვებინარების მეშვეობით იგივე ივენთი, როდესაც GeoSTQB პირველად გააკეთა, ძალიან ბევრი ადამიანი დაესწრო და მე გამიგვიდა სხვათა შორის და მომეწონა. თუ ჩვენ ამ ინფორმაციას მივიდანთ და ბატონ კარიმაც აღნიშნა ეს რომ თუ ჩვენ ინფორმაციას მივიდანთ სტუდენტების ყურამდე და უნივერსიტეტებში რომ ავტომატიზაცია არის მათთვის ასე ვთქვათ ოპშენი კარიერული ეს ძირო უცვლელობას გამოიწვევდა ავტომატიზაციაში, თუმცა ჯერჯერობით ჩვენ ამას ვერ ხედავთ და მე დღეს მინდა რომ დაგანახოთ თუ რეალურად დღესდღეობით რა სიტუაცია არის ავტომატიზაციაში და რა უნდა მოვიმოქმედოთ, რომ ეს გადავწყვიტოთ. ჩემი პირადი აზრი არის, რომ თეორიული ცოდნებისაც გააჩნია, ეს არიან გამოცდილი ტესტები. როდესაც გამოცდილს გულისხმობ ადამიანები, რომლებიც უკვე წლებია არიან manual QA-ის დარგში, მათ აქვს გამოცდილება სხვადასხვა პროექტებთან მუშაობის, სხვადასხვა ტიპის პროექტებთან მუშაობის, მათ იციან რა ტესტავთ, როგორ ტესტავთ და რატო ტესტავთ და მათ თავიანთ თავზე აქვს გამოცდილი ის, ასე ვთქვათ, ავკარგიანობა, რასაც ხელით ტესტვა ქვია, ზუსტად ის რუტინა, რაც წინა გამოცდილებებმაც ახსენეს, არის პრაქტიკულად ის პრობლემა, რაც manual ტესტერებს დღეს უდგათ და ადამიანებს ვისაც წლები აქვთ ეს ნაკეთები, ზუსტად იციან თუ რატო გვჭირდება ავტომატიზაცია. და ზუსტად ქვედა შეკითხვაც თუ ვისაუბრეთ გადასვლაზე ავტომატიზაციაზე, თუმცა არ ვისაუბრეთ რატო უნდა გადავიდეთ ამ ავტომატიზაციაზე, რა შეუძლია რომ გავიგეთოს ავტომატიზაციას და როგორც აღნიშნე როგორც აღნიშნე დღესდღეობით manual ტესტერის ყოველდღიურ ცხოვრების 90% ეს არის რუტინა, რაც უფრო პროექტი იზრდება და ფიჩერები მატულობს, უფრო და უფრო მატულობს ეს ყოველდღიური, ასე ვთქვათ, ტესტები, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს და ეს, ასე ვთქვათ, უწყობს ხელს რაღაცა, ასე ვთქვათ, დეპრესიული ფონის შექმნას manual ტესტერების შორის და მათ აღარ რჩებათ უკვე დრო ვაკეთონ რაღაც კარგი ტესტები, ის ტესტები თუნდაც, რაზეც Tinatin ისაუბრა ექსპლორატორი ტესტები, სხვადასხვა ტიპის ტესტები, მაგალითად, რაც რეალურად არის სასიამოვნო manual პროცესში და რაც რეალურად არის საინტერესო, დღესდღეობით manual ტესტერებს საქართველოში ამისი უფლება არ გააჩნიათ და მათი ყოველდღიური საქმიანობის დიდი ნაწილი არის დაკავებული ერთ-ერთი კეთებით, რაც მათ, ასე ვთქვათ, ხასიათზე და мотивациაზე მოქმედებს. და ზუსტად ავტომატიზაციას შეუძლია და ეს ასე უნდა იყოს, შეუძლია რომ ეს რუტინული ტესტები ჩამოაშოროს manual QA-ს და ამითი არა მარტო შეუწყოს ხელი მათ განვითარებას, manual ტესტერების განვითარებას, არამედ პროდუქტის ხარისხის გაუმჯობესებას. ყველა, ასე ვთქვათ, ჩამონათვალს ლეიტმოტივად გასდევს, რა თქმა უნდა, რომ პროდუქტის ხარისხი უნდა გაიზარდოს, მაგრამ ჩემი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება არის, ჩემი მიზანი არის, ასე ვთქვათ, რომ მივეხმაროთ, ასე ვთქვათ, manual ტესტერებს და სწორად ავაწყოთ, ასე ვთქვათ, კარიერული ნაბიჯები.
რატომ არის რთული კადრების პოვნა? ჩვენ თქვით რომ ანუ ავტომატიზაციის ძირითადი გამოწვევა დღესდღეობით საქართველოში გარდა აკარსოულოთ რა თქმა უნდა ტექნიკურ საკითხებზე თუ რა პრობლემატიკა დგას ავტომატიზაციაში, რეალური პრობლემა დღესდღეობით საქართველოში ამ დარგში არის ის, რომ ჩვენ არ გვყავს რეალური კადრები. ანუ ძალიან ბევრ კომპანიას უნდა, უდევს რა თქმა უნდა ვაკანსია როცა ვეძებთ ავტომატიზაციის ინჟინერს, თუმცა ხალხი ვინც მოდის ინტერვიუზე სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს, რაც იმ პრერეკვიზიტებს, რაც საჭირო არის და იდეალური იქნებოდა ეს ადამიანი. კადრების პოვნა არის რთული. ერთი ვახსენეთ, როდესაც სტუდენტებზე ვსაუბრობდით, ინფორმაციის სიმცირე, რადგანაც ხალხს, ვისაც ეხლა იწყებენ ანუ მოღვაწეობას ტესტირების დარგში, მათ არ იციან, რომ იცი რა, მე შემიძლია რომ ვიყო ავტომატიზაციის ინჟინერი და ასე ვთქვათ, უყურებენ ტესტირებას როგორც ხშირ შემთხვევაში უყურებენ ტესტირებას როგორც dead end jobs და ეს რაღაცა მიდიხარ კომპანიაში მუშაობ ერთ და იგივე საკითხი და დამთავრდა აქ რაღაც აღარც კარიერული ზრდა გაქვს, აღარც არაფერი და არ აქვს აზრი არანაირ განვითარებას, იმიტომ რომ რა მაინც 60 იუზერის დარეგისტრირება მოგიწევს ყოველდღე, ხო? ეს თუ ჩვენ ამას მივიტანთ უნივერსიტეტების კურამდე და იმ სტუდენტების კურამდე, ვისაც უნდათ რომ ტექნიკურ დარგში ჩაერთონ, მე მგონია რომ კადრების ყოველ შემთხვევაში პოტენციური კადრების რაოდენობა გაიზრდება და შემდგომ ნაწილობრივ მაინც მოგვარდება ეს პრობლემა. ჩემი აზრი იყო, ჩემი პირადი დამოკიდებულება რომ მინდა რომ გამოცდილი manual QA-ები გადმოვიდნენ ავტომატიზაციის სფეროში, რატომ? იმიტომ რომ ერთი რომ ეს ხედვა რომ manual ტესტირება არის რაღაც dead end job-ი, რომელიც ერთ და იგივე რაღაც რუტინულ რაღაცას აკეთებ, ეს ხედვა მინდა რომ შევცვალოთ და მინდა რომ დავანახოთ ადამიანებს, რომ ტესტირება ეს არის flow, ეს არის კარიერა, ეს არის ზრდა, ძალიან ბევრი როგორც Tinatin მახსენა, ძალიან ბევრი დარგი არის თვითონ manual QA-ის დარგში, ბატონმა კარიმაც აღნიშნა ეს არაერთხელ, რომ ძალიან ბევრი განხრა არის manual QA-ში, ვისაც უნდა ეს არ არის დაპირისპირება მაგალითად რომ იცი რა ავტომატიზაციაში რატომ უნდა გადავიდე რა ცუდი ვარ manual QA-ს თუ აკეთებ, ეს ასე არ არის, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ flow აეწყოს, ხალხი დაწინაურდეს, ახალი რაღაცები ისწავლოს, წინ წავიდეს და არ იყოს რაღაც სტაგნაცია, როდესაც ჩვენ ვივდივართ ასე ვთქვათ, ყოველდღიური რუტინა გვადევს როგორც ესე წნეხი და არ გვაძლევს საშუალებას რომ წინ წავიდეთ როგორც პირადად ასევე პროფესიულად. ერთგვარი შიში ტექნიკური დარგების მიმართ. როგორც ვახსენე, ანუ manual QA-ის დარგში გადმოვიდნენ ადამიანები სხვადასხვა დარგებიდან და ხშირ შემთხვევაში ეს იყო არატექნიკური დარგები და მათ ძალიან გაუხარდათ რომ იცი რა, გადასარევი არის manual QA, არ არის საჭირო რაღაც მე კოდირება ვიცოდე და შესაძლოა შემიძლია მუშაობა დავიწყო. თუმცა ეს არის entry level-ი და აქ რა თქმა უნდა გადასარევი არის ეს პლუსი არის manual QA-ს რომ ასე ვთქვათ პრერეკვიზიტები არ აქვს, თუმცა შემდგომ უკვე უნდა მოხდეს განვითარება და ძალიან ბევრი ტექნიკური დარგები არის თვითონ manual QA-შიც კი რომ ადამიანმა არ ისწავლოს ტექნიკური საკითხები. მაგრამ რასაც ვხედავ მე დღესდღეობით და მინდა გაგახაროთ ეს არ არის კონკრეტულად ქართველების პრობლემა, როცა ქართულ ტესტერებს აქვს შიში რაღაც ტექნიკური რაღაცების მიმართ, არა მე მუშაობ დღესდღეობით მაგალითად ტესტერებთან უკრაინიდან, ბელორუსიდან, ამერიკიდან, ინდოეთიდან და აბსოლუტურად უმრავლესობას, მათ უმრავლესობას აქვს ეს შიში ზოგს მაგალითად რაღაც ეს თემა რო იცი რა manual QA რო რატო მაიძულებ რომ რაღაც სიტყვაზე ეს გავაკეთო, რატო უნდა გამოვიდენო CI/CD tool-ები მაგალითად, რატო უნდა გავუშვა ტესტები, რაშოში ვარ მე და რაღაც ეს დისტანციას ცდილობენ, როგორც ბატონმა კარი აღნიშნა, ავტომატიზაცია იყოს რაღაც კუნძულივით და მას არანაირი ასე ვთქვათ შეხება არ ქონდა დევტინთან და manual QA-ში ეს ძალიან აშკარად იყო, იმიტომ რომ მათ ეგონათ რომ იცი რა ისინი რაღაც დეველოპერები რაღაც დაუშვათ რაღაც კოდს წერენ, იქ ავტომატიზაციის ისინი რაღაცა კოდს წერენ და ჩემი საქმე არის რომ რაღაც ეს რუტინა ვაკეთო. ეს იყო ასე ვთქვათ პოპულარული ხედვა, რაც არასწორია და მინდა რომ დავანგრიოთ. მრავალფეროვანი პრაქტიკის ნაკლებობა. კი, რა თქმა უნდა, არიან manual ტესტერები და მათ იტყვიო სიტყვაზე აიცილეთ თეორიული ცოდნა და ყავს manual QA-ები, რატომ არ გადმოდიან ავტომატიზაციის სფეროში. ეს არ არის კონკრეტულად ხაზმინდა გავუსვა, ეს არ არის კონკრეტულად manual QA-ების ბრალი. დღესდღეობით საქართველოში გვაქვს ანუ ის კომპანიები, ვინც შემოვიდნენ, კიდევ დამატებით შემოდიან, თუმცა ის პროექტები რაც გვაქვს, ეს გვაქვს. შესაბამისად, მრავალფეროვან პრაქტიკაში იგულისხმება მაგალითად პროექტები, როგორც არის ფინანსური სექტორიდან, ჯანდაცვის სფეროდან,
სპორტის სფეროდან, ეს იქნება სიტყვაზე ნავიგაციები, wearable Bluetooth device-ები და ამას სხვადასხვა ტესტირების მიდგომა ჭირდება და სხვადასხვა გამოცდილებას მოითხოვს და სხვადასხვა გამოცდილებას გვაძლევს. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ხოლმე, რომ ადამიანი აკეთებს ერთ და იგივე ან მუშაობს ერთ და იგივე პროექტზე, ეს პროექტი რა თქმა უნდა იზრდება, მაგრამ ეს ადამიანი მაინც ერთ და იგივეს აკეთებს, ან უბრალოდ ერთი ტიპის პროექტები შეიძლება ეს MVP პროექტები იყოს ორთვიანი, მაგრამ ერთ და იგივე არის, ხო, ის იუზერი დარეგისტრირდა, შედი, გააკეთე, ანუ ერთ და იგივე და ჩვენ განსხვავებას ვერ ხედავთ ხოლმე, რომ ანუ ადამიანი იფართოვებს ასე ვთქვათ გამოცდილებას პრაქტიკული ტესტირების მხრივ. და ეს ჩანს ხოლმე მაშინ, როდესაც ჩვენ ვეკითხებით ინტერვიუზე, კითხვებს, რომ რა დაუშვათ ესეთი кейსი გაქვს, აი როგორ გატესტავთ, დაუშვათ ხავს ეს, დაუშვათ ხავს ის. და პასუხი ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არის ხოლმე ის, რომ იცი რა, ან მე რაღაც 2 წელი, 3 წელი ვმუშაობ აი ამ პროექტზე, ჩვენ მაგათად არ გქონია შეხება გადახდებთან, ან ფინანსურ მხარესთან მაგათად. და ძალიან წინს ხოლმე, რომ ასე ვთქვათ ეს კიდევ ერთხელ რაღაც ვარიანტი ეს არის საქართველოში არსებული პროექტების ბრალი, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ, რომ ეს ადამიანები, manual ტესტერები კონკრეტულად იჩენენ დაინტერესებას არა მარტო ანუ იმ საქმის მიმართ, რასაც თვითონ აკეთებენ, არამედ სხვა დანარჩენი საქმეების მიმართაც. რუტინა, რომელიც დღესდღეობით მათ აქვთ, კი, რა თქმა უნდა, მათ мотивაციაზე მოქმედებს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ამისგან განსხვავებით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სადაც მუშაობ ადამიანი ის ერთი კონკრეტული პროექტი არის, მაგრამ გვინდა რომ თეორიული გამოცდილება მაინც რაღაც სხვა დარგის მიმართ ამ ადამიანებს ჰქონდეთ, რომ შეეძლოთ ასე ვთქვათ კრეატიული აზროვნება უკვე ტესტირებისთვის, იმიტომ რომ ავტომატიზაციაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თეორიული ცოდნის ნაკლებობა. ეს კიდევ ერთხელ გამოწვეულია იქიდან, რომ სხვადასხვა სფეროებიდან მოვიდნენ ეს ადამიანები და კიდევ ერთხელ წლების რაოდენობა, მაგალითად seniority-ს არ უდრის, თუ მაგალითად ადამიანი წლების განმავლობაში ერთ და იგივეს აკეთებს, მას ანუ ეს პრაქტიკა არ ენიჭება, როგორც ვაღნიშნე, არც მრავალფეროვან პროექტებთან აქვს შეხება, არც ტექნიკურ დარგებთან აქვს შეხება და ის უბრალოდ ერთ და იგივეს აკეთებს რაღაც წლების განმავლობაში, სამწუხაროდ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას გამოცდილება ემატება და ჩვენ გვინდა რომ ამ ადამიანებს მიცეთ საშუალება, რომ განვითარდნენ როგორც ბატონმა კარიმ აღნიშნა, ან წესებურად, ანუ იცოდნენ კი ბატონო manual QA თავისი თეორიებიანად, იმიტომ რომ manual QA არ ნიშნავს უბრალოდ ღილაკებზე თითის დამჭერს, რაც წლების წინ იყო სხვათა შორის და ჩვენ გვინდა რომ ეს გამოვასწოროთ და სამწუხაროდ ჯერჯერობით ჯერ კიდევ ხედავთ ჩვენ ამის ნარჩენებს, ასე ვთქვათ, გადმონაშთს ძველი წყობიდან. როგორ გამოვასწოროთ არსებული პრობლემები, როგორც აღნიშნე, კადრების სიმცირე არის ჩვენ ძირითადი მტერი. ძალიან კარგი არის ის თეორია, რაც გვინდა რომ ანუ ვაკეთოთ, გვინდა რომ მონაწილეობა მიიღოთ დეოპში, გვინდა რომ სიტყვაზე იკარნო სხვადასხვა დარგები არის და ტესტირებაში გვინდა რომ ვაკეთოთ, თუმცა რეალური პრობლემა დღესდღეობით საქართველოში არის ის, რომ კადრები არ ყავს იმისათვის, რომ გადმოვიდნენ ავტომატიზაციაში, კადრები არ ყავს იმისათვის, რომ გადავიდნენ დეოპში და ანუ ეს არის ზუსტად მიზეზი, ანუ ჩვენ სტაგნანტურად ვართ იმ პროფესიებში, რაც ავირჩიეთ. თუ manual QA არის ადამიანი მარტო ამას აკეთებს და ეწინააღმდება ხოლმე უმეტეს შემთხვევაში რაღაც განვითარებას და ზუსტად გვინდა რომ ეს გამოვასწოროთ. განვითარების ტემპის დაბალი ტემპი ეს ნიშნავს იმას, რომ ანუ თუ მაგალითად არ არსებობს პროექტების სიმრავლე, სადაც ადამიანს შეუძლია რომ მიიღოს გამოცდილება, რაც წინა სლაიდებში აღნიშნე, დროის გასვლა არ ნიშნავს გამოცდილების მატებას. ეს უნდა გავითვალისწინოთ, ძალიან აჩქარდა ტემპი დეველოპმენტში, როგორც წინა გამოცდილება აღნიშნეს და აქ პრაქტიკულად აღარანაირი დასაკარგი დრო აღარ არის, ჩვენ უნდა აქტიურად უკვე ჩართული ჩვენივე კარიერის განვითარებაში და ასე ვთქვათ, რატო? ჩვენ ეს 4-5 წელია ვესწრებით და ვართ მონაწილეები, ასე ვთქვათ, ისტორიული პროცესის, ჩვენ თვალწინ დაიწყო და ვითარდება, ასე ვთქვათ, ტესტირების სფერო, ავტომატიზაციის სფერო კიდევ უფრო საწყისებში არის ვიდრე ტესტირების სფერო, მაგრამ დღესდღეობით ესეთი ვებინარების საშუალებით ჩვენ დღეს გვაქვს იმის საშუალება, რომ არა მარტო მონაწილეები და მაყურებლები ვიყოთ ამ პროცესის, არამედ რაღაცა ვიმოქმედოთ, გავმართოთ ის flow, ის ასე ვთქვათ, მიმართულება, კარიერული ტესტირების კარიერული მიმართულება, რომელიც ასე ვთქვათ, გარანტიას მოგცემს, რომ მომავალი
ბევრად უკეთესი იქნება ვიდრე წარსული. The flow, რაზეც საუბრობ, ჩემი აზრით, საქართველოში უნდა იყოს შემდეგნაირი. ნებისმიერი მსურველი, რომელსაც უნდა რომ გადმოვიდეს ტესტირების სფეროში, ჩვენ ღია ვართ ამისათვის manual QA გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც როგორც პირადულად კარგი კადრი არ შეუძლია გადმოვიდეს ტესტირების სფეროში, შემდგომ ის ადამიანი უნდა განვითარდეს იგივე კურსებით, იგივე ვებინარებით, იგივე სხვადასხვა პროექტებზე მუშაობით და ამის შემდგომ უკვე, როდესაც ეს ადამიანი დააგროვებს წლების გამოცდილებას, არა მარტო თეორიულ, არამედ პრაქტიკულ გამოცდილებას, მას შეუძლია უკვე თუ ახალი ჩელენჯი უნდა მაგალითად შეუძლია გადმოვიდეს ავტომატიზაციის სფეროში და ჩვენ მას უკვე ტექნიკურად უკვე ვასწავლეთ იქ ფრეიმვორკებს, თულებს, ეს არ არის პრობლემა, მაგრამ მას შეუძლია ეს ოპშენი აქვს. თუ არა და მაგალითად manual QA-შიც არის ძალიან ბევრი პოზიციები, დღეს ვხედავთ რომ Agile-ში არის გადასული ძალიან ბევრი კომპანია, იქნება ეს პატარა სტარტაპი თუ დიდი ინსტანციები და საჭირო არის ასე ვთქვათ QA სუპერვაიზერები, QA ლიდები, ეს არის ადამიანი, ვისაც ძალიან კარგად ესმის ის საკითხები, რაზეც წინ არის გამოცდილებმა ისაუბრეს, იმიტომ რომ ახლა უკვე ეს ხალხი, ვინც ნებისმიერ მსურველი, რომელიც მოდის და ეს არის აბსოლუტურად გამოცდილი ადამიანი, მას უნდა ჩაუდგეს სათავეში, ასწავლოს, როგორ უნდა გატესტოს, რა უნდა გატესტოს და მის ხელში არის პრაქტიკულად, რომ ეს ადამიანი გახადოს ტესტერი. და შემდგომ როგორც ვახსენე, უკვე გამოცდილი QA-ები, მათ შეუძლიათ რომ გადავიდნენ ავტომატიზაციის სფეროში, კონკრეტულად უკვე ავტომატიზაციის სფეროში არის ძალიან ბევრი გამოწვევები, რაც ტექნიკური სახის არის და რამდენიმე მათგანს შეეხო ბატონი Kari, რაც თუ იმას გაინტერესებს ტექნიკური პრობლემები ეს არის, მაგრამ ჩემი ამოცანა იყო ის, რომ დღეს ავტომატიზაციის მეშვეობით გამოვასწოროთ პრობლემატიკა ის კადრების ნაკლებობა, რომელიც დგას დღეს ტესტირების სფეროში, გამოვასწოროთ. ავტომატიზაცია მოგვიტანს რას? როდესაც ჩვენ ამ რუტინული ტასკების ავტომატიზაციას მოვახდენთ, შედეგად მივიღებთ იმას, რომ manual QA-ს ახლა დარჩება მეტი დრო იმისათვის, რომ გააკეთოს საინტერესო ტესტები, რაც მეორე ფუნქციას შეეხება, ანუ რაც მოახდეს მის თეორიულ განვითარებასაც, იმიტომ რომ ახლა საინტერესო ტესტი შეიცავს საინტერესო თეორიულ, ასე ვთქვათ, შინაარს, განვითაროს ახალი უნდა რჩევები, რაც ნიშნავს იმას, რომ გამოიყენოს ახალი ხელსაწყოები თულები, იქნება ეს CICD-ის თულები, Jenkins-ის Travis-ის Circle CI, ხო, ან სხვადასხვა რაღაცეები მოგბეზრდა, რა თქმა უნდა, აღმოჩნდა Jira-ს გამოყენება, გადადის სხვა რაღაცაზე, ხო? და ახლა უკვე, როდესაც ისინი დაკავებული არ იქნებიან რაღაც FTU იუზერების რეგისტრაციით ან რაღაც ამგვარი რუტინული ტასკებით, მათ ექნებათ საშუალება, რომ გაიცნონ ახალი თულების ხელსაწყოები, შესთავაზონ მათ უპროცესს და ჩაერთონ აქტიურად development-ის პროცესში და ამით აიმაღლონ არა მარტო თავიანთი ასე ვთქვათ გამოცდილება, არამედ მიეხმარონ მათი პროფესიებსაც. ამაღლებული განწყობა ეს მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ზუსტად მაგისთვის ვფიქრობ რომ ჩვენ ვაკეთებთ ამ ავტომატიზაციას, რომ manual QA-ს შევსუბუქოთ ეს ასე ვთქვათ ყოველდღიური რუტინა, რომ მათ მივცეთ საშუალება რომ გააკეთონ ის რაც უნდათ და ის საინტერესო რაღაცები და ამითი უფრო მიმზიდველი გავხადოთ ჩვენ manual QA-ს დარგი, საერთოდ ტესტირების დარგი და ამითი უფრო მეტი მსურველი მივიზიდოთ ამ სფეროში. რა თქმა უნდა, ლეიტმოტივად კიდევ ერთხელ პროდუქტის ხარისხის გაუმჯობესება ეს არის მთავარი და თუ ჩვენი პროფესიის განვითარებასთან თუ არა, ჩვენი პროფესიის განვითარებასთან ერთად მოვახდენთ ხარისხის გაუმჯობესებას, ეს იქნებოდა იდეალური ვარიანტი. ეს არის თუ როგორ შეუძლია ავტომატიზაციას ჩემი აზრით დაეხმაროს დღესდღეობით საქართველოში არსებულ ტესტირების სფეროში არსებულ პრობლემებს. და ეხლა უკვე კითხვების დრო დადგა. მიშა ჩაგერთვები, მადლობა პირველ რიგში, საკმაოდ საინტერესო და ალბათ ყველასთვის აქტუალური თემები იყო, რაც დღეს უმრავლესობას ალბათ აწეხავს. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მონდომების და სრული შემთხვევაში ბევრ რამეს მივახტევთ. მათ შორის ავტომატიზაციის მიმართულებითაც. ესე მჯერა.
რამოდენიმე კითხვა არის, მაგრამ დროის შეზღუდვების გამო შევწდები მხოლოდ რამოდენიმე გავეშღერო და შემდეგ თუ შეძლებთ ჩატში უპასუხო დანარჩენ კითხვებს. პირველი კითხვა არის ესეთი: შესაძლებელია თუ არა მანუალურ ტესტირების გუნდის ტრანსფორმაცია ავტომატიზაციის მიმართულებით, ავტომატიზაციის ინჟინრების დაქირავების გარეშე? რა გამოწვევები გვაქვს ამ სახის ტრანსფორმაციის დროს? ძალიან მადლობა ამ კითხვისთვის, გადასარევი კითხვა არის. მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ჩვენ დაუნებლიეთ მაგ პროცესისკენ მივდივართ და გონია, რომ იმიტომ რომ ორი სხვადასხვა არის, ხო, ეს არის უცხოეთში რა ხდება, მაგალითად სოფლიოში რა ხდება ტესტირების დარგში და საქართველოში რა ხდება და თუ ჩვენ არ ავუწყოთ ფეხი ტესტირების, ასე ვთქვათ, ამ ფერხულს და არ გადავედით ვიღაცეები ადამიანები არ გადმოვიდნენ ავტომატიზაციაში, რომელიც მე შეამსუბუქებს ამ, ასე ვთქვათ, წნეხს. ადრე თუ გვიან გახდება საჭირო და გახდება მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რომ manual QA-მა რაღაც დოზით დაიწყონ ტესტების წერა და აქ უკვე მე მგონი იმ პრობლემას ეს გაასმაგებს საქართველოში, იმიტომ რომ აქამდე ასე ვთქვათ, ნებაყოფლობით იყო რომ გადასულიყავი ავტომატიზაციას და ეხლა თუ ანუ მოგთხოვეს, უკვე ამ წუთში ვიქნები. შესაბამისად ხო, თუ ჩვენ არ მოახერხეთ ის, რომ ასე ვთქვათ, თუ არ გავზარდეთ სურვილების რაოდენობა და არ დავაკომპლექტეთ ავტომატიზაციის რიგები, მგონია რომ ასე ვთქვათ, ეს მოგვიწევს და მოგვიწევს ცუდი არის ვიდრე ჩვენ რო ავიღოთ ხელში სარდაფი. მადლობა. და შემდეგი კითხვა არის: მანუალურ ტესტერმა ტექნიკური ცოდნის გარეშე საიდან უნდა დაიწყოს სწავლა, ან რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ გახდეს ავტომატური ტესტერი? პირველ რიგში ისეთი გადასარევი ლიდები უნდა გყავდეთ, როგორც არის შენ თინათინი, ანუ რა თქმა უნდა, ანუ ლიდებისგან უნდა ისწავლო პირველ რიგში. ამის გარდა GeoSTQB გადასარევად არის დაარსებული და შეგიძლია რომ ასე ვთქვათ გაიარო კურსები, ჩააბარო ასე ვთქვათ სერტიფიკატი და ამის შემდგომ მიხვდები რომ თეორიული ცოდნა რო გაქვს, მე ნელა პრაქტიკასაც ასე ვთქვათ მიაშველებ და ეს არის მე მგონი გზა. მადლობა მიშა. კიდევ არის კითხვები, მაგრამ დროის შეზღუდვის გამო კი, მადლობა. გადავალისავ ინგლისურად გავაგრძელებ. I will switch to English again, and I'm proud to present Iosif Itkin, CEO and co-founder of Exactpro, company which specializes in software testing and has experience particularly testing mission critical financial market infrastructures. And surely years of experience has several cases or painful cases regarding to testing, because systems were quite complicated, connected with exchanges, clearinghouses, depositories. So it's really good to listen right now to Iosif and about the key takeaways and how to apply for software testing resilience. Iosif, please. Thanks a lot for the introduction, Natya. Can you hear me? Welcome. No, not so well. Not so well. 1 second. Is it better now? Yes. Thank you. Okay, cool. Good evening, everyone. Thanks a lot for staying with us today. I know that it is quite an evening already. I'll try to run through the slides as fast as I can. Exactpro is a software testing business. We started 10 years ago on 9th of September 2009. It is International Software Testing Day. And we are focused on mission-critical financial systems and infrastructures such as exchanges, clearinghouses, security depositories, and also technology vendors who provide software to them. We were part of London Stock Exchange Group for 2.5 years. Our management team bought back the company in January 2018. The company is headquartered in UK. We have offices in New York, London, Tbilisi, and in Russia. We started with 10 people on our team. Currently, we employ 590. Soon will be 600. 35 of them are working in our office in Tbilisi, Georgia.
We work with exchange and clearinghouses and technology vendors in 20 countries on all 6 continents. This slide shows some of recent updates from our work. We helped a new regulated institutional grade infrastructure for digital assets to launch in Abu Dhabi. We helped Airbus Skytra to build their new derivatives platform. We work with Johannesburg Stock Exchange, etc. Exactpro works with a large set of clients and partners, especially relevant to today's presentation, today's webinar. We are platinum partner of ISTQB. We also work with GasQ, and Exactpro also operates exam certification center in our office in Tbilisi. Today, I'll talk about resilience. Here's the definition. Resilience is the capacity to recover quickly from difficulties. It is used in psychology, in economy, etc. There are many good definitions of what it is and synonyms, and it is the opposite of fragility, vulnerability, weakness. So it's a good thing. It allows the systems to recover. And when we talk about mission critical systems, it is very important that they are able to recover quickly from difficulties. So when testing software for resilience, we need to do quite a lot of things. We need to subject large-scale systems to heavy load. We also need to simulate many different connections. We need to initiate component and hardware failover, switch off disks, network, cards, power sources, etc., kill components, freeze components, etc. And we need to do it all in realistic manner under very heavy load. So this way we can try to establish whether our infrastructure like exchange or a clearinghouse that it doesn't have a single point of failure, or if there is an outage, it is able and has capacity to recover quickly. So based on the last 10 years of frequently painful experience working with software outages, working with large-scale systems, these are the 5 key features, key principles of the platforms that allows them to have capacity to be resilient. They are inevitability, observability, fidelity, substantiality, and agility. So what is inevitability? I'm very proud that Exactpro is a part of industry standard called Zero Outage Industry Standard. This organization joins effort from several leading technology companies working on define a standard based on the idea that we need to strive for zero business visible outages. So we need to do everything to make sure that there are no outages in the systems. And the standard works across 4 main work streams. They are platforms, people, processes,
and security. So zero outage is a very good objective, and we need to do whatever it takes to achieve it. But one thing that is absolutely critical to keep in mind when you are building resilient platforms is inevitability. So inevitability means that no matter what you do, the outages will happen anyway. It is the main aspect of complex, large-scale technology, financial, societal systems, organic systems. So no matter how hard you try, there will come a day when the problem will happen. And if you think and if you work in assumption that something wrong will happen, you are ready. Oh, you are almost ready. If on the other hand, you assume that you can achieve the situation when the problem will not happen, then when it will actually happen, you are not ready because it comes to you as a complete surprise. Inevitability means that that outage is certain, it will happen anyway, and you need to figure out what to do. The question is not if, the question is when. Quite frequently, we are told that unrealistic test scenarios are the waste of time and nothing like this will happen. But once again, from our experience, we can see that unrealistic test scenario today is live service event tomorrow. Example, on one project, we were told to try to keep load level to double of historical maximum of the system. So over like 3 last years, we took the absolute maximum load that was absorbed by the system, and we were using it as the KPI for the platform. And then the day came when, due to recent COVID events, the load volume immediately jumped above this double. So never underestimate the probability of events with low probability. They are very likely to happen. And if you know that something will certainly go very wrong, it allows you to prepare. If you think that you can avoid problems, then you will not be ready. There is a nice symbol and a nice term called the black swan. It was popularized by a statistician, Nassim Nicholas Taleb, in his book called The Black Swan. And now, during pandemic, COVID-19 pandemic, some people say that COVID-19 is a black swan. So the black swan, up until some time in the past, people never observed any black swans. And that's why it was common knowledge that all swans are white. And black swan is an event that happens and we are not expecting it to happen. It is one thing. And the second aspect of black swan event is that it has a very dramatic impact, usually negative impact on everything we do. So it is something that we are not able to predict. But if we look at the Nicholas Taleb, Nassim Nicholas Taleb book, it was written in 2007. So it is more than 13 years ago. And in that book, he predicted
that one of potential problems can be a global pandemic due to increased travel and due to the fact that we know that animal to human transmission is possible. So when somebody is thinking that current events like heavier load, problems with connectivity, etc., that we observed during COVID-19, that they are black swan, it is not correct. In reality, they represent a white swan. So we knew for many years that something like this will happen. But for some reason, we never took any actions. And the same happens very frequently when you do software testing for large-scale technology infrastructures. You expect that unrealistic scenarios will never happen and that they are black swans, but in reality, most of them are white swans. You know that they are possible, you know that they will happen, and only when they happen, you can say that, oh, what a surprise. The second feature is observability. There is something that happens most of the time when a major outage occurs. So outages happen in transportation, in finance, in every aspect of society. But when you investigate the large-scale disaster, there is one common element, and this common element is absence of adequate monitoring. So it can be absent, it can be inadequate, or it can be faulty. So monitoring is the difference between the problem and the disaster, between a problem and the disaster. When conditions head downhill and there is little time to understand what is happening, it is easy to respond with incorrect, reckless steps that will only make the situation worse. So for resilient platforms, one of the key components is monitoring. Monitoring should be thoroughly covered during non-functional test execution. Just an example of one of technology disasters in financial sector. It is well-known night capital events when a rogue algo for 45 minutes was sending orders. Was sending orders into exchange. And as a result, the company lost $460 million within 45 minutes. It means that every second the trading algo was losing 170K US dollars. There are many aspects related to this particular disaster. Some of the people blame DevOps practices, not DevOps practices, but absence of correct deployment. Some blame insufficient test coverage, but one aspect that is present is that there were several monitoring and reconciliation utilities in the system. So there was orders reconciliation, trades reconciliation, balance monitoring, but none of them were given a clue of what is going wrong. So for 45 minutes, operators were looking at the system and they were not able to understand what's wrong. In fact, they made a wrong decision. So it appeared that the software was deployed on 7 servers
and was not deployed on a single server, but configuration was deployed on all 8 servers. And it caused the problem on a single server. When operators incorrectly, due to faulty monitoring, they were not able to understand what goes wrong. So what they did is they rolled back the software from 7 servers. And instead of 1 faulty server, they had 8. So monitoring is one of the very, very key component of systems resilience. If you recall recent problems with airplanes like Boeing 737 MAX, the fatal disasters were related to monitoring when people misinterpret what the system tells them. So observability is extremely important. The next one is fidelity. Software testing provides vital information about the quality of the platforms. And it must be truthful, because without access to objective data, we cannot learn from failures. Covering up the truth amplifies the negative impact of any problem or any human error. Frequently, it may be tempting to comfort stakeholders by reclassifying defects, decreasing their priority, to paint a brighter picture of what's going on. But most of the time, it results in decrease in the platform's resilience. Even rejected defects are very useful because they provide substantial immunity against the real threats for the system under test. There is a great book called Black Box Thinking, and it explains how you can learn from failure, essentially. One of the takeaways is that aviation is safer comparing to medicine. It is very dangerous to get into hospital comparing to getting into a plane. Because when something goes wrong in aviation, there is always such a spectacular and such a tragic consequences that for every crash or even for near miss, there is always a proper investigation. And when it happens, people look into the black box trying to understand the root cause of the problem and to fix it going forward. In medicine, in healthcare, it's not always the case, because quite often people that go into the hospital, they are already ill, and frequently there is not really a cover-up, but there is not to the same degree desire to investigate a root cause of every death. And as a result, aviation at the moment is safer comparing to healthcare. So the truth may hurt, but lies kill, and it is very important for everyone who is working in software testing. If you want to have resilient platforms, objectivity, honesty is very important. Once again, if we'll get to COVID-19 events at the moment, so one of the major problems was initial cover-up of testing results, test data, etc., that eventually led to the global pandemic. So fidelity, honesty, truth is very important. We have a channel
Exactpro YouTube channel. One of them you might be looking at the moment, called Exactpro Vlog. And we also have the main Exactpro channel, and we put various interesting video about software testing there. This week we will release the one related to a film called The Pentagon Wars, about software testing and also testing various equipment. And it is a very good film about what is important in software testing. And the main thing that is important for resilient platform is truth and honesty. Software testing is relentless learning. So you always try to understand the system, understand the model behind the system. If instead you're trying to decrease number of defects to 0, you are not building a correct model of the system. The next one is substantiality. Substantiality is preferring essence over form. It is an accounting principle that says that essence is more important comparing to the form. So if you put something on paper and use it for tax evasion, it will not save you from the tax authorities, because essence matter. The same is very relevant for reliable, resilient platforms and software testing. Essence is more important. So you should think about the real problems, not how they look on paper. Frequently, people trying to use various approaches to improve reports, to make the things less scary, or to concentrate on some things that are related to paperwork rather than assuring the real resilience and availability of the platforms. In many cases, people are following a cargo cult. Cargo cult is a thing that was observed on many Pacific islands after Second World War, where native population were building planes from trees and leaves in an attempt to replicate what they've observed on American air bases that were removed from the islands after the end of Second World War. So during the Second World War, there were many military bases, and they were bringing food, clothes, and other good things to these islands. And when the war stopped, the planes no longer arrived. So native population independently on many islands developed a cargo cult. They were trying to build a plane from wood or something like that, expecting that this will help them to bring food and clothes and other good things from the sky. Such things, so they were trying to replicate a form rather than essence of aviation. And such things happen frequently in software testing, where you're building a simplified model of the system. You can understand this simplified model. You can do test automation for a simplified model, but it is
it represents a form of what you need, not its essence. So substantiality is extremely important. Once again, in the film Pentagon Wars, for one of the tests, it was necessary to check what will happen if there is a living, well, if there is a soldier in the tank. So what will happen when the tank hit? And the idea was to use a ship instead of a human. And what happened is that people who were trying to delay testing, they insisted that it is very important to select particular ship that will be used during experiment and will be sitting in the tank. So it is important to keep the form instead of the essence. Frequently, you will encounter such things when you do various, when people try to look at the things, put checks into the boxes instead of trying to understand what's really going on and what can possibly go wrong, and use it to improve the system's resilience. Another thing why it happens frequently is that it is easier for people to concentrate on the things that are easier to understand. It is called bike shed effect. Of the following thought experiment. If you have a nuclear reactor and then a committee needs to approve plans for the nuclear reactor, then there is a very high degree of probability that they will spend quite a lot of time discussing bike shed for employees, because everyone understands how bicycles work, what is required from the bike shed. It is much easier to concentrate on the things that are easier instead of the things that are hard. So there's even a special name for that, bike shed effect. And the last one is agility. Agility is very important for resilient platforms, even though you can think that Agile is not something compatible with mission critical environments. But agility is important because the only constant is change. And agility allows us to turn learning into action and action into change. And learning is the main thing that allows us to become stronger from failure. That is why if we want to have very resilient platform, organization and technology should have this feature, agility. Once again, resilience is the capacity to recover quickly from difficulties. It is not possible to recover quickly if you have no agility. To support software testing for mission critical large-scale infrastructures, it is very important to build test harness capable of automated testing of such systems. So simulating all inbound, outbound connections, mimicking components, etc. Quite often, the complexity of such test harness rivals the complexity
of the system under test. It means that if you would like to build such test harness, it is very important to have a separate stream that will be capable of building the test harness for the platform. And this work should start as early as possible, and it should go in parallel with the main software development process. The slide presents a picture of building a test harness that will go and be able to do deliberate software testing for the system in parallel with the main agile or waterfall development process. So agility is very important. We call the process build software to test software, where to build the test harness for the system, we need to develop software and use the software to test the system. What is presented on the slide is that to test, for example, market surveillance system, we need to build a simulation of exchange and algo trading participants. Or to test algo trading or exchange platform, we need to build market surveillance system. So in order to test something complex and something that needs to be resilient, we need to build a test harness. And the complexity of this test harness rivals the platform itself. That is why it is necessary to do it in parallel. True agility is achieved when you are doing it in parallel and when you allocate substantial and sufficient effort into maintaining the test harness. Thank you very much. You can find more information about us in our social networks. And thank you very much for spending the evening with us. That's all. Thank you. Thank you, Iosif, very much for this nice and quite interesting presentation. I think even before and even after listening to this impressive presentation, the work the tester is doing, everyone will think that it's not simple. No, it's too complicated, and lots of things should be foreseen in advance and should be worked on different directions. And the truth, I really liked the part about the truth hurts but lies kills. It's one of the things that I think every tester should think. Before we will move to then next part of the webinar, there are several questions in our chat. I will go one by one. So first one is, how can we measure quality of our tests when performing resilience testing? Yes, so the measure of any testing effort, once again, is essence over form. So what is essential for software testing? Essential for software testing is to tell the truth about the system. So if any of your tests are not capable of finding the truth, of finding defects, then they are of a low quality. Even if they are automated, even if they are well documented, but the main essence of software testing is to identify defects in the software and to provide correct information. So the best way to measure quality is whether they are able to identify these things. The second thing is you should never be afraid of the number of defects identified before they go live. So the more defects you find, the more information you have at hand. But the measure of good tests, the good testing is what happens after the system goes into production. So if you see that there are defects
that were not picked by your resilience testing, then you have evidence that something is wrong. Another method commonly known as chaos engineering is to specifically introduce failure into the system. Some people introduce the failure into production system like Netflix. Some people do it in pre-production environments. Introduce a failure, like switch off particular component, and then see whether your resilient testing picked up it, whether it detected that something is wrong. Or you can introduce data corruption and then once again see if the testing was capable of picking up the problem or not. Thank you. And there is a question about how can we measure quality of our tests when performing resilience testing? Yes, it is the one that we just covered. So just yes, sorry. The next one is what kind of skills are required for a tester to be able to perform resilience testing? Well, so most of resilience testing in our company is delivered within a non-functional testing department, and there it does require more technical background. So what will help if you know things like Linux or scripting languages like Python, Perl, or Bash command line, they will help to create scenarios capable of inducing failure into the system. Another thing, it is not enough to kill something and then check that the system had not collapsed. So it is necessary to check that the data is still consistent. And for data consistency checks, people frequently use SQL or, once again, writing scripting languages. So I would say that technical skills are important for performing resilience testing, and the rest are the same as for any other good software tester. You need to be able to identify problem. So you need to look into the system and try to find something that is wrong. So, but Okay, thank you so very much. I think that's all for now. And thank you once again. And we can switch to our last part of our webinar. I will switch to Georgian. როგორც თავიდან ვახსენე, ბოლო ნაწილი იქნება განსხვავებული. გაგიზიარებთ, შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად დღესდღეობით არსებულ ვაკანსიებთან დაკავშირებით გაგესაუბრებიან და ისაუბრებენ თვითონ კომპანიის წარმომადგენლები, როგორც კომპანიის, ასევე პროექტების თუ ვაკანსიების შესახებ. დრო არის შეზღუდული თითოეულ გამოსვლაზე დაახლოებით 5 წუთი. მაქსიმალურად შეეცადეთ კითხვების შემთხვევაში მოიწეროთ ჩატში, რომ გავაჟღეროთ დროულად, თორე და შეგიძლიათ პირდაპირ საკონტაქტო ჩაინიშნოთ სლაიდიდან და შემდეგ თქვენ თვითონ დაუკავშირდეთ პირველ აწყარებს და თქვენ თვითონ გაარკვიოთ ეს ინფორმაცია. და მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ეს საღამოს ორშაბათ მძიმე დღეს მაინც ჩვენთან ერთად ხართ. ახლა გავაზიარებ ჩემს სკრინს. ერთი წუთით.
პირველი კომპანია, რომელზეც დღეს ჩვენ მოვისმენთ ინფორმაციას ვაკანსიების შესახებ, პროექტების შესახებ და ზოგადად კომპანიის შესახებ, არის კრისტალი, ლიკა ბაქანიძე მოგვიყვება და ასევე ანანო ამირანიშვილთაც ჩავთავთ. ლიკა, ანანო. გამარჯობა. მოგესალმებით. ის ხო ჩემი ხმა? კი, კარგად. მოდი კამერასაც ჩავთავ. სიმართლე გითხრათ, პირველად ვიყენებ ამ აპლიკაციას და იმედი მაქვს სწორად წარმართავ ეხლა თქვენთან ამ შეხვედრას. მოგესალმებით ყველას და პირველ რიგში დიდი მადლობა იმ შესაძლებლობისთვის, რომ ესე გვაძლევთ საშუალებას, რომ გაგიზიაროთ ჩვენს კომპანიაში არსებული ვაკანსიის შესახებ ინფორმაცია. ვიცი, რომ უკვე საკმაოდ დიდი ხანია შეკრებილები ხართ, ამიტომ მაქსიმალურად ვეცდები, ესე ვთქვათ, მოკლედ გიამბოთ ჩვენ შესახებ. ჩემმა კოლეგამ ანანომ ვიცი, რომ გააზიარა რამდენიმე კვირის წინ ტესტერების ჯგუფში ამ ვაკანსიის შესახებ ინფორმაცია, ამიტომ მე რამოდენიმე ასპექტზე გავამახვილებ მხოლოდ ყურადღებას. პირველ რიგში გეტყვით, რომ კომპანია კრისტალი ეს არის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რომელიც ბოლო წლებია ბაზარზე ოპერირებს როგორც ფინანსური ჩართულობის ორგანიზაცია, გამომდინარე იქიდან, რომ არაერთი საერთაშორისო აღიარება გვაქვს მიღებული როგორც ერთ-ერთ ყველაზე პასუხისმგებლიან კომპანიას, როგორც ფინანსურ ინსტიტუტს, რომელიც ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობით ეკიდება მასზე დაკისრებულ მოვალეობებს. მის ისტორიას თუ გადავხედავთ, უკვე 20-ზე მეტი წელია, რაც ბაზარზე არსებობს და საკმაოდ სტაბილურად ვითარდება. დღესდღეობით გვაქვს 50-მდე ფილიალი საქართველოს მასშტაბით წარმოდგენილი, გვყავს 100,000-ზე მეტი მომხმარებელი და დაახლოებით 1000-ზე მეტი დასაქმებული. მოკლედ, ყველა წინა პირობა გვაქვს იმისთვის, რომ გაბანკებისკენ ავიღოთ გეზი და სწორედ ასეც ვიქცევით ახლა ამ ეტაპზე და ამიტომ გვაქვს ესე ვთქვათ გუნდში ტესტერის ვაკანსია. ამ ეტაპზე ვეძებთ middle manual testers, რომელიც შემოგვიერთდება ამ ტრანსფორმაციის ფარგლებში და ესე ვთქვათ მზად იქნება იმ გამოწვევებისთვის და სიახლეებისთვის და მრავალფეროვანი პროდუქტების დანერგვისთვის, რაც გველოდება ამ ესე ვთქვათ გაბანკებისკენ მიმავალ ესე ვთქვათ გზაზე. ვაკანსიის აღწერილობაზე არ ვისაუბრებ ახლა დეტალურად, იმიტომ რომ სტანდარტული მოთხოვნები გვაქვს. ერთადერთი, რასაც ხაზს გავუსვამ, არის ის, რომ სასურველია, რომ ამ ტესტერის მიმართულებით ამ ადამიანს კონდეს გამოცდილება და ესე ვთქვათ საკუთარი გამოცდილებაც გაგვიზიაროს ჩვენს გუნდში, როცა შემოგვიერთდება. იმიტომ რომ ტრანსფორმაციასთან ახლავს ესე ვთქვათ გარკვეული საკითხები, რაც იმას გულისხმობს, რომ ესე ვთქვათ დამწყებ ადამიანებს ამ პოზიციაზე, ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ეხლა ვერ განვიხილავთ ამ ეტაპზე. სტრუქტურულად ეს პოზიცია დაექვემდებარება ტესტერების გუნდის ლიდერს, რომელიც თავის მხრივ ექვემდებარება CIO-ს. სრულ განაკვეთზე ვეძებთ თანამშრომელს, რომელიც ჩვენს ესე ვთქვათ გრაფიკში ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 10 საათიდან სახამოს 7 საათამდე იმუშავებს. ჩვენი მხრიდან ვპირდებით, რომ ესე ვთქვათ მეგობრულ გუნდს და გარემოს დავახვედრებთ საინტერესო პროექტებს და პროცესებს, იმიტომ რომ თქვენც ხვდებით, რადგან მიკროსაფინანსო ვართ და გაბანკებისკენ მივდივართ, ყველა ესე ვთქვათ საჭირო პროდუქტი, რომელიც ბანკს შესაძლოა დასჭირდეს, როგორც მიკროსაფინანსოს ამ ეტაპზე არა გვაქვს. ამიტომ ეს ყველაფერი ახალი პროდუქტები დასანერგია, შესაქმნელია, გასატესტია, მანამდე ესე ვთქვათ მოსამზადებელი ეტაპები გასავლელია, ამიტომ საკმაოდ შრომატევადი საქმიანობა გველოდება წინ, მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი გამოცდილების მიღების საშუალებაა ეს ყველაფერი. კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს აღნიშნავ, რაც შესაძლოა იყოს, ასე ვთქვათ, საინტერესო ვაკანსიის მაძიებლებისთვის და დაინტერესებული პირებისთვის, რომ ავტომატური ტესტირების დაგეგმვას ვაპირებთ გუნდში, ესე ვთქვათ, ამიტომ თუ ამ კუთხით ექნება გამოცდილება ან ექნება ინტერესი, რომ ამ კუთხით განვითარდეს, ძალიან კარგი იქნება ჩვენი მხრიდან და შესაძლოა, ესე ვთქვათ, მისთვისაც საინტერესო აღმოჩნდეს, თუ ადამიანი ეძებს, ესე ვთქვათ, და ჩართული იქნება შექმნის პროცესში, შესაძლოა აღმოჩნდეს ის კომპანია, სადაც საკუთარი თავის და შესაძლებლობის სრულად რეალიზებას შეძლებს. ამიტომ, რა ვიცი, ველოდებით განაცხადებს დაინტერესების შემთხვევაში. ან ესე ვთქვათ, იმ პიროვნებებს, ვისაც გაუწევენ რეკომენდაციას მითითებულ მისამართზე, ანუ ჩვენს ოფიციალურ გვერდზე კრისტალ-ჯიზე მიმდინარე ვაკანსიებში არის, ესე ვთქვათ, დეტალური ინფორმაცია ვაკანსიის აღწერილობის შესახებ და ესე ვთქვათ, თუ დაინტერესდებით, შეგიძლიათ თქვენი რეზიუმეები, ან CV-ები გამოგვიგზავნოთ.
პრინციპში მე მგონი ძალიან ისე სწრაფად და მოკლედ მეცადე გამომეხატა ჩვენი ვაკანსიის შესახებ ინფორმაცია, რო არ დაგღალოთ და არ გადავაჭარბო დროს. თუ კითხვები გაქვთ, მზად ვარ პასუხად. დიდი მადლობა. ლიკა, კითხვები მოვიწერე კიდევ ერთხელ თუ ვინმეს ქონდა კითხვები, შეუძლიათ გააჟღერონ. ვიღაცას აქვს ან მითი ეთყობა, იმიტომ ის ცუდად. როგორც ჩანს, ამ ეტაპზე კითხვები არ არის, თუმცა ვისაც გექნებათ სურვილი, შეგიძლიათ მოინიშნოთ მეილი, რომელიც მითითებულია და სლაიდზე ჩანს და შეგიძლიათ პირდაპირ დაუკავშირდეთ კომპანია კრისტალს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო დამითმეთ, წარმატებებს გისურვებ და საინტერესოა თქვენი შეხვედრები. მიხარია, რომ მეც მომეცა შესაძლებლობა, რომ ჩავრთულიყავი. დიდი მადლობა. შემდეგი კომპანია იქნება Exactpro. და Exactpro-დან ვაკანსიების შესახებ ისაუბრებს ლანა აკოფიანი. ლანა? შევეცდები, ხო. ლანა, გესმის ხომ ჩვენი? არა, ლანა, შენი ხმა არ ისმის. ეხლა თუ გესმის ჩემი ხმა? კი, ეხლა ისმის. კი. ძალიან კარგი და მხედავთ თუ ვერ, როგორც ხვდები, ვერ მხედავთ, ხო? ეხლა მხედავთ? გავამჯობოთ ნაცი, შენი ხმაც არის, მის და ლანა. მადლობა. შეგვიძლია ლაშინ დავიწყოთ. ლანა, ლანას ხმა გესმით ახლა? ეხლა არა. ხო, ეხლა არ ისმის. ეხლა თუ გესმით? რაღაც ტექნიკური პრობლემებია. ეხლა გესმით და ხედავთ თუ ვერ მხედავთ? კი. კარგი, ძალიან კარგი. ვერ მხედავთ, ხო? ანუ სავარაუდოდ მას აღარ ჩავრთავ, იმიტომ რომ შეიძლება მიკროფონი გაითიშოს. მოგესალმებით ყველას. მე მქვია ლანა და ვარ Exactpro System Georgia's HR მენეჯერი. კომპანიაზე აღარ მოგიყვებით, იმიტომ რომ იოსები საკმაოდ ვრცლად მოგიყვათ უკვე კომპანიის შესახებ და პირდაპირ გადავალ ვაკანსიებზე და მოგიყვებით იმ ვაკანსიებზე, რომლებიც ეხლა გვაქვს. დავიწყებ პირველ რიგში junior software tester-ის ვაკანსიით. ეს ვაკანსია ზოგადად არის საინტერესო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ახლა იწყებენ მუშაობას ტესტერების მიმართულებით, ასევე სტუდენტებისთვისაც არის საკმაოდ საინტერესო, რადგან გამოცდილებას ტესტერების კუთხით განხილვით ჩვენ არ ვითხოვთ. საკმარისი არის უბრალოდ SQL-ის და Linux-ის ცოდნა, ასევე ინგლისური ენის კარგად ცოდნა, რადგან ჩვენი კომპანიის ოფიციალური ენა არის ინგლისური, შესაბამისად ინგლისური არის მოთხოვნა. ამის გარდა, ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის мотиваცია და ინტერესი, რომ იმუშაოთ და გახდეთ კვალიფიცირებული ტესტერი. მე ახლა მოგიყვებით ზოგადად მოკლედ იმის შესახებ, თუ რა ევალება ტესტერს ჩვენ კომპანიაში. პირველ რიგში ეს არის ტექნიკური დოკუმენტაციის ანალიზი. ამის გარდა ჩვენი ტესტერები მუშაობენ სკრიპტებზე, ანუ ტესტების სკრიპტების შემუშავებაზე, ეს არის როგორც მანუალური, ასევე ავტომატური სკრიპტები და მესამე, ასე ვთქვათ, ძირითადი მოვალეობა, ეს არის გარემოსა და აპლიკაციის შემოწმება. ეს არის სამი ძირითადი მოვალეობა.
რაც შეეხება middle testers, იქვე ხაზი გაუსვი იმას, რომ middle testers ვაკანციაც გვაქვს კომპანიაში. მოვალეობები არის იგივენაირი. უბრალოდ ამ შემთხვევაში თუ junior-ის ვაკანცია არის სტუდენტებისთვის და იმათთვის, ვისაც დაწყება უნდათ ტესტირების მიმართულებაში მუშაობის. Middle software tester-ის შემთხვევაში ჩვენ ჭირდება ვითხოვთ მინიმუმ 2 წლიან გამოცდილებას. ასევე სხვადასხვა მეთოდოლოგიების ცოდნას, თეორიის ცოდნას. აქვე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ middle software tester-ის შემთხვევაში ჩვენ ჭირდება SQL-ის და Linux-ის საკმაოდ კარგ დონეზე ცოდნა. ეს რაც შეეხება ზოგადად მოვალეობებს, ვცდილობ რომ ახლა მოკლედ მოგიყვეთ მოვალეობების შესახებ. იმ შემთხვევაში თუ გექნებათ კითხვები, აუცილებლად მომწერეთ და გიპასუხებთ პრეზენტაციის, ამოკლედ პრეზენტაციის შემდეგ. ამის გარდა, მოვალეობების გარდა მინდა ასევე მოგიყვეთ იმ ბენეფიტებზე, რომლებიც არის ჩვენ კომპანიაში. დავიწყებ იქიდან, რადგან ჩვენ მუშაობთ ტესტირების მიმართულებით, როგორც ფუნქციონალური, ასევე არაფუნქციონალური ტესტირების მიმართულებით, ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სახის პროექტები. ეს პროექტები არის როგორც ავტომატიზირებული ტესტირების პროექტები, ასევე მანუალ ტესტირების პროექტები. და ჩვენ ვთავაზობთ ჩვენ თანამშრომლებს, რომ განხილვა აი ამ პროექტებში ფუნქციურ და არაფუნქციურ ტესტირებაშიც კი. ამის გარდა ჩვენ გვაქვს კარიერული განვითარების შესაძლებლობა, რაც საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ საინტერესო ფაქტი მინდა გაგიზიაროთ, 65% მენეჯერების, რომლებიც ახლა მუშაობენ ჩვენ კომპანიაში, ისინი ოდესღაც იწყებდნენ მუშაობას junior ტესტერებად. და დროთა განმავლობაში განვითარდნენ და შესაბამისად ახლა მუშაობენ პროექტის მენეჯერებად, team lead-ებად ან middle software ტესტერებად. მეგიტომაც მინდა ხაზი გაუსვა benefits-აც, რადგან ყველა ჩვენ თანამშრომლს აქვს თანაბარი შესაძლებლობა, რომ მომავალში გახდეს როგორც middle tester-ი, team leader-ი ან პროექტის მენეჯერი. ჩვენ ასევე ვზრუნავთ ჩვენ თანამშრომლების განვითარებაზე და ვატარებთ სხვადასხვა სახის ტრენინგებს. ეს არის როგორც შიდა ტრენინგები, ასევე გვაქვს გარე ტრენინგები, აი ხო პროაქტიულად დავიწყოთ გარე ტრენინგების ჩატარება ვებინარის სახით. ტრენინგები არის როგორც ტექნიკური სახის, მაგალითად ზოგადად ტრენინგი, რომელიც ეხება ტესტინგს ან დეველოპმენტს. ამის გარდა გვაქვს კიდე არატექნიკური სახის ტრენინგები, მაგალითად ლიდერობის ტრენინგები. ახლა ვატარებთ სტრესის მართვის ტრენინგს თანამშრომლებისთვის. ხო, ეს არის ჩვენი მესამე ბენეფიტი. ასევე გვაქვს სტანდარტული, ასე ვთქვათ, პაკეტი, ეს არის დაზღვევა, ჩვენი სადაზღვევო კომპანია არის GPI. ამის გარდა ჩვენ, რადგან ჩვენი ენა ოფიციალური ენა არის ინგლისური, ჩვენ თავაზობთ ინგლისური ენის კურსებს თანამშრომლებისთვის. და ასევე ფასდაკლებას, ან კომპენსაციას, sport club discounts ასევე ვეძახით, ეს არის კომპენსაცია. რაც ყველაზე საინტერესო არის და თავარი, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვთავაზობთ როგორც part-times, რაც საკმაოდ საინტერესო არის სტუდენტებისთვის, ვინც სწავლობს. part-time შეგიძლიათ დაიწყოთ ჩვენთან მუშაობა რაღაცა 20 საათით და მერე გაზარდოთ ეს საათები და საბოლოოდ full-time-ზე გადახვიდეთ. ასევე გვაქვს flexible working hours. თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ 11-ზე, 12-ზე და ცოტა გვიან დაამთავროთ. დამოკიდებული არის თქვენს გრაფიკზე და ასევე ეს ყველაფერი ხდება მენეჯერთან შეთანხმებით. ეს არის ის ორი ბენეფიტი, რომელიც ამ შემთხვევაში უფრო საინტერესო არის სტუდენტებისთვის და იმათთვის, ვისაც უნდა შეთავსება სწავლის და ასევე მუშაობის. ბოლო ბენეფიტი, რომელზეც მინდა გესაუბროთ, ეს არის ბიზნეს ტრიპები, მივლინებები, რომლებიც საკმაოდ ბევრი მივლინება გვაქვს ჩვენ სამსახურში. ანუ ყოველი მეხუთე ჩვენი თანამშრომელი მიდის მივლინებაში. დაახლოებით, ანუ 2019 წელს დაახლოებით 800 კაცამდე გავუშვით მივლინებაში. ეს მივლინებები არის როგორც ოფისებს შორის, ჩვენ იოსებმა აღნიშნა, რომ ოფისები გვაქვს როგორც ინგლისში, ამერიკაში, ასევე რუსეთში, 4 ოფისი. ამის გარდა ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას სხვადასხვა სახის ღონისძიებებში, საერთაშორისო ღონისძიებებში.
მაგალითად, წინა წელს გავუშვით თანამშრომლები DFS-ზე მილანში, ასე ვაპირებდით ჰაკატონში მონაწილეობას მიიღებას გრონგენში, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ კორონავირუსის გამო გადაიდა. ხო, ეს არის ზოგადად მოკლედ ჩვენ ვაკანციების შესახებ და ასევე იმ ბენეფიტების შესახებ, რაც გვაქვს კომპანიაში. იმედი მაქვს, რომ ეს ვაკანციები დაინტერესდებით აი ამ ვაკანციებით და შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი CV, თქვენ ხედავთ აი ეკრანზე პრეზენტაციაში მეილის მისამართი, სადაც შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ თქვენი რეზუმე. ეხლა წავიკითხე კომენტარი, რეზუმე ინგლისურ ენაზე თუნდაც. ლაგეთ, დროის სიმცირის გამო თუ შეგიძლიათ რომ თვითონ ჩატში ვეუპასუხო, ჩვენ უნდა გადავიდეთ უკვე შემდეგ კომპანიაზე. იმიტომ რომ დროში ვარ ძალიან შეზღუდულები, სადაც შევაწყდია და ყველა დავაყოვნეთ. კარგით, კი ბატონო, ასე გავაკეთეთ მაშინ. ხო. ალანა, ეხლა კომპანიაზე, შემდეგ ვაკანსიაზე, კომპანია, რადგანაც ჩემი სლაიდი არ გადადის. გადავედით. შემდეგ კომპანია არის ოზორიქსი და ვაკანსიის შესახებ თამარ ბარათიშვილი მოგვიყვებს. თამარ? ნათია? ისმის შენი ხა? ცდილობ კამერა ჩავთო. გამარჯობა. მე ვარ თამარ ბარათაშვილი, GeoSTQB-ის თანადამფუძნებელი და თან ვმუშაობ ოზორიქსში ტესტერად. ოფიციალური ვაკანსია შეგიძლიათ ნახოთ JobsG-ზე, აქ QR კოდი არის, ამას შეგიძლიათ მიყვეთ და გადახვალთ JobsG-ის ვაკანსიაზე. მე კიდევ მინდა მოგიყვეთ მოკლედ ჩვენ შესახებ ის, რაც არსად არ წერიათ და ვერსად ვერ გაიგებთ. ესე იგი, ჩვენ პირველ რიგში ვეძებთ მანუალურ ტესტერს, რომელიც იმუშავებს ჩვენთან ოზორიქსში, ფიზიკურად ოზორიქსში, ფაქტობრივად კიდე დანიურ კომპანიაზე. ეს დანიური კომპანია არის კომპანია, რომელიც აკეთებს დოკუმენტ ბრუნის პროგრამას, უკვე 10 წლის განმავლობაში ფუნქციონირებს და ყოველ წელს წელიწადში 3-ჯერ დაახლოებით ჩვენს ვუშვებთ ახალ რელიზს. შესაბამისად, ოფისი არის, მთავარი ოფისი არის დანიაში, თბილისშიც გვაქვს და კიევშიც გვაქვს. ჩემი უშუალო მენეჯერი არის კიევში და ჩვენი პროექტ მენეჯერიც არის კიევში და შესაბამისად იქიდან ხდება ეგრე ვთქვათ მართვა. სამუშაო დროს რაც შეეხება და სამუშაო საათებს ეს არის კაცრი ვიტყოდი, მაგრამ თან მოქნილი იმის გამო, რომ 10-დან 7-მდე კი მუშაობთ, მაგრამ თუ რაღაც დაგჭირდება, ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად მივიწეროთ და ვთქვათ, რომ გასვლა გვინდა და ავანაზღაურებთ ამ და ამ დროს. მთავარია 40 საათი შესრულდეს. ჩვენ გვაქვს ჩვენი საზღვრები, აუცილებლად თუ ეს დღე არის თავისუფალი, თუ დღესასწაულია რაღაცა დავისვენებთ, არავინ არ შეგვაწუხებს. ანუ რეალურად ვისვენებთ, ასევე ვისვენებთ ჩვენ შვებულებაში. არაფერი კომპიუტერი საერთოდ არაფერი არ გვაქვს, არავინ არაფერს არ გვეკითხება. ეს რანაირად როგორ უნდა გაკეთდეს. და რა თქმა უნდა, ჩვენ თავზე ვიხებთ პასუხისმგებლობას, რაც დაკისრებულია ჩვენზე, რაც უნდათ რომ შევასრულოთ, აუცილებლად ვასრულებთ ამ ყველაფერს დროში. საქმე არის ადვილიც, ცოტა რთულიც, აი გამომწვევი, რასაც ქვია challenging და საინტერესო. ჩემთვის პირადად ეს challenging არის ყოველთვის ძალიან საინტერესო და უფრო მომწონს ვიდრე მარტივი რაღაცეები. ვმუშაობთ desktop klientთან, გვაქვს web edition-ი და mobile app-ი, რისი გადასვლაც
ყოველდღიურად გვიწევს. გვაქვს ასევე ვებ სერვისები, Windows სერვისები, სხვადასხვა workflow-ები, webhook-ები და გვაქვს სხვადასხვა ბევრ სისტემასთან ინტეგრაცია. ეგ იქნება Microsoft Office, SharePoint, OneDrive ან დანიის სამეფო არქივი თუნდაც. თუ დაინტერესდებით, შეგიძლიათ გადმოგვიგზავნოთ თქვენი CV, სასურველია ინგლისურ ენაზე, იმიტომ რომ შემდეგ მიდის ეს CV კიევში და დიდი იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ და აუცილებლად შეგვახმიანებით. ნათია? მადლობა თამარ. კიდევ ერთხელ შეგიძლიათ შეეხმიანოთ, როგორც თამარ მახსენა დაინტერესების შემთხვევაში. კითხვები ამ ეტაპზე არ არის, როგორც შეცუყურებ და მაშინ გადავიდეთ შემდეგ კომპანიაზე, შემდეგ ვაკანსიებზე, ესე ვიტყოდი. შევსწრებ რომ გადავიდეთ სლაიდი. გადავედით. ჩემ ბოლო დღევანდელ სიაში ბოლო კომპანია, მაგრამ არა მარტო ერთი, ესე ვიტყოდი, ეს არის ჯგუფი, საქართველოს ბანკის ჯგუფში შემავალი კომპანია, Digital Area. და ბექა სოზუაშვილი მოგვიყვება ამ ვაკანსიების თუ პროექტების შესახებ. ბექა? გამარჯობა ნათია, პირველ რიგში მადლობა ყველას, ვინც ამდენი ხანი გაჩერდით და ელოდებოდით ვაკანსიებს. მოკლედ მოგვიყვებით დიდ დროს აღარ წაგართმევთ ჩვენს კომპანიაზე. ჩვენი კომპანია არის Digital Area, საქართველოს ბანკის ჯგუფში შემავალი კომპანიებისგან ერთ-ერთი და მოგვიყვებით ჩვენი პროექტების შესახებ. ჩვენი პროექტები არის პირველი პროექტი AreaG, ეს არის უძრავი ქონების პლატფორმა, რომელიც განსაკუთრებულია იმისთომ, რომ აქვს ბანკთან სინერგია, საქართველოს ბანკთან სინერგია, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ბანკის კლიენტს ავტომატურად შეუძლია სესს მოთხოვნა და ანგარიშება კალკულაცია და აღარ უწევს ეს რუტინული ყოველდღიური პირობითად ბანკში მისვლა და სესის მოთხოვნა იქიდან და ასე შემდეგ. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს პროცესი გავამარტივოთ. მეორე პროექტი არის Optimo-G, რომელიც არის მარაგების მართვის კონტროლისთვის შექმნილი პროგრამული უზრუნველყოფა, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. Optimo უზრუნველყოფს მარაგების მართვას, ანალიზს და ფინანსურ აღრიცხვებს. ეს არის მეორე პროდუქტი. მესამე პროდუქტი არის უკვე განახლებული ExtraG, რომელიც არის e-commerce marketplace-ი. ეს არის სრულიად განახლებული ExtraG, ვისაც ძველი გახსოვთ, იმათვის ვიმეორებ, რომელიც გაეშვა ამ წლის 29 თებერვალს და აქვს ამბიცია იმისი, რომ ქართულ ბაზარზე მთლიანად მოიცვას როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული სფერო, ბიზნესი და ყველაფერი, რაც შეიძლება იყიდებოდეს, გადავიდეს ციფრულად და გაიყიდოს ExtraG-ზე. კიდევ ერთი პროექტის შესახებ გეტყვით, ეს არის AdapterG, რომელიც შეიქმნა ციფრული ადაპტაციის პროგრამა, რომელიც ეხმარება ბიზნესებს, ადამიანებს სწრაფად და ციფრულად გაყიდონ თავიანთი პროდუქტი. ამ AdapterG-ში ჩადგმული არის ExtraG და Optimo-G, ორივე საიტი. შესაბამისად, რაღაც გარკვეული მარაგების აღრიცხვა შეიძლება Extra-დან გაყიდვის შემთხვევაში, რომელიც აღრიცხება შესაბამისად Optimo-ზე. ეს არის ჩვენი პატარა მიმოხილვა პროექტების შესახებ, რაც შეეხება ვაკანსიებს. ვაკანსიები გვაქვს საკმაოდ მრავალფეროვანი. ვეძებთ არის უზრუნველყოფის ინჟინერს, ავტომატიზაციის ინჟინერს, უმცროსი მიდრი, ესე ვთქვათ, ყველა სეგმენტს, რომელსაც ექნება საშუალება და განვითარება, რომ ისწავლოს ავტომატიზაცია, მანუალურ შემთხვევაში ისწავლოს ავტომატიზაცია და რა თქმა უნდა აუტო შემთხვევაში შესაძლებლობა იქნება ჩაერთოს პირობითად end-to-end ტესტირების საკითხში, რაც
საკმაოდ არ არის გავრცელებული ჯერჯერობით საქართველოში და ასევე შეისწავლოს DevOps მიმართულებაც და შემოდის სამუცურავს თავისთავს შეიძლება robotic automation-იც დაწყებაც რაც საკმაოდ საინტერესო არის და ვისაც სურვილი გაქვთ ამ ყველაფერსში შემოგვიერთდეთ ჩვენი კარი თქვენს ღია იქნება გამიგზავნეთ თუ შეიძლება თქვენი CV-ები რეზიუმე HR ძალუკა არის Tsirekidze ჩვენ გადავხედავთ შევხედავთ თქვენს მონაცემებს და იმის მიხედვით აიყოფში მადლობა ვერქა მადლობა როგორც ახლა ხედავ არ არის კითხვები თუმცა თუ გაგიჩნდებათ კითხვები შეგიძლიათ როგორც სლაიდი ნახედავთ მეილზე შეეხმიანოთ დაუსვათ კითხვები და გაეცნოთ შესაბამის ვაკანსიებს უფრო დეტალურად ამით დავასრულეთ ბოლო ნაწილით ვაკანსიების შესახებ პირველ რიგში მადლობა რომ ესე ორშაბათ დღეს ესე მძიმე დღეს მაინც დარჩი ჩვენთან მადლობა ასევე გამყოლა გამომსვლელს და კომპანიის წარმომადგენელს იმედი მაქვს რომ იპოვით თქვენთვის სასურველ კადრებს და ასევე იმედი მაქვს რომ ყოველთვის დღევანდელი საღამო დღევანდელი თემები იყო საინტერესო და მომავალშიც ვეცდებით რომ ისევ საინტერესო თემებით საინტერესო გამოსვლებით დაგიბრუნდეთ მადლობა და პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ ახვამდის კარგად მადლობა